ბატონო თამას, ტრადიციულად ჩვენ ვიწყებთ მთხრობელის ბიოგრაფიით. მოგვიყევთ ცოტა რამ თქვენ თავზე. საერთოდ რაზე და სად უნდა ვილაპარაკო? პირდაპირ თუ ვირიბად, მაინც გამომივა ჩემ თავზე ლაპარაკი. და სწორიც არის და ერთგვარად საინტერესოც. ერთი პოეტი მაიაკოვსკის აქვს სიტყვები, რომ მე ვარ პოეტი და ამით ვარ საინტერესო. მე ვერ დავიტრაბახებ, რომ მე ვარ პოეტი და ამით ვარ საინტერესო. ამ ფრაზას ჩემ თავზე ვერ ვიხმარ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ 30 წელზე მეტი არის მწერალთა კავშირის წევრი ვარ, თარგმნელი ვარ, წიგნების ავტორი ვარ, 10 წიგნი წელს მაგალითად 2 წიგნი გამოვეცი. ჩემი თავისათვის არასოდეს მწერალი არ მიწოდებია, თუმცა სადღაც შეცდომაც არის ეს. მწერალთა კავშირის წევრი თუ ხარ, წიგნებს თუ სცემ, კრიტიკულ სტატიებს აქვეყნებ და წიგნებს აქვეყნებ, გამოკვლევები გაქვს, მწერლად ითვლები, მაგრამ მე მწერლად მიმაჩნია უფრო ის შემოქმედებითი კრიტიკა შემოქმედებით, ეხა ილია ჭავჭავაძის კრიტიკულ წერილებს რო წაიკითხავ, ცხადია, მისი კრიტიკაც მხატვრული აზროვნების დონეზე არის. მაგრამ მაინც გამონაგონი სამყარო, შექმნილი სამყარო, მხატვრული სამყარო, ამის შემქმნელი მიმაჩნია მე მწერლად. ამიტომ ლიტერატურად ვიხსენები, ლიტერატორი თამაზ ხვაჭანდირაძე, ასე ცხადდება, არასოდეს მე ჩემი თავისათვის იმგაგებით. არ არის ალბათ სწორი მიდგომა ჩემი, მაგრამ მაინც ეს პრინციპი მაქვს მე, რომ ვინც მხატვრულ სახეს არ ქმნის, იმას მე მწერალს არ ვეძახი. დიდი კრიტიკოსები ჩემზე დიდი რასაკვირველია, რომ ვერ შევედრები ისეთი ყვანან ჩვენს, იმათვისაც მე კიტაბაშიდეს მწერალ, როგორც მწერალს არ ვახსენებ, კიტას ვახსენებ როგორც მკვლევარს, როგორც ლიტერატორს, როგორც კრიტიკოსს. ასევე გურამასათიანი ყავდა დიდი შესანიშნავი მართლა შემოქმედი კრიტიკოსი, მაგრამ მწერალი როგორც ასეთი, მწერალი ჩემთვის სხვა რამ არის. სხვათაშორის ეს არ ნიშნავს, რომ მანამაინც მწერალი ვინც არის, ის რაღაც დიდების დაფნის გვირგვინით შევამკვეთრა. მწერლებშიც არიან დიდი მწერლები და პატარა მწერლები. დიდი ვაჟა-ფშაველა და არის კიკნა-ფშაველაც. არის ფეშანგი ფეშვი ბარტრაძეს და არის შოთა რუსთაველიც. მაგრამ ის მაინც მწერალია. შეიძლება არა იმ რანგის, მაგრამ მაინც მწერალია. მწერლის სახელს ფეშანგის, კიკნა ფშაველის და ასე შემდეგ. არა ისეთი ცნობილი ლიტერატორები ჩემი აზრით უფრო იმსახურებენ. ღლეს წოდება დასამცირებლად არ მითქვამს. ლიტერატორი, ლიტერატორები ქმნიან ლიტერატურულ ატმოსფეროს და ეგრეთ წოდებულ ლიტერატურულ ამინს. მაგრამ ჩემი სფერო უფრო შემოიფარგლება, თუმცა არც თუ ისე ვიწრო მასშტაბით, იმიტომ რომ მე პედაგოგადაც ვითვლები და ვიყავი და ვრჩები პედაგოგად და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაკადია ჩემი ცხოვრების. კრიტიკოსი, მთარგმნელი, ზოგიერთი წმინდა ლიტერატურული თვალსაზრისით მიღწევა შეიძლება მე ხანდახან ასეთი აზრის გამივლის და არც თუ უსაფრთხო, რომ თარგმანში უფრო გამოჩნდა ჩემი ინდივიდუალობა ბაბელის მოთხრობების თარგმანში, ვიდრე ლიტერატურულ წერილებში. თუმცაღა იმ ლიტერატურულ წერილებში ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემი ხმა მქონდეს. ეს თვითმიზნად არ მიქცევი არასოდეს, ამის გამოდევნება თვითმიზნურად შემოქმედსა და მწერალსაც და არა ლიტერატორსაც დაღუპავს, რომ მანდამაინც თქვას, მაინდამაინც თქვას თვითმიზნურად,
ყველაფერზე და ყველაფერი თავისი ენითა და სტილით. რამდენიმე მწერალი არ მინდა ახლა დავასახელო, იმიტომ რომ ამ მწერლებთან მე პოლემიკაც მქონია და ამ საკითხზეც, რომელიც თვითმიზნურად ისეთ სტილს ირჩევს, სუქსეს ბუნებრივად ემართება. მაგალითად, ვასილ ბარნოვს თავისი სტილი რო აქ ორ წინადადების შემდეგ რო იცნობ, რომ ეს ბარნოვია, კონსტანტინე გამსახურდიას საკვარისია ნახევარი გვერდი წაიკითხო და ისე რომ ეს გამსახურდია. ეს მათ თვითმიზნურად არ გაუკეთებიათ, მაგრამ ერთი ორი მწერალი არ მინდა ახლა გვარებით გამოვაჩენო რომ იტყვიან, ლამის თვითმიზნურად ცდილობდა თავისი სტილი დაენერგა და თავს მოეხვია მკითხველისთვისაც. ერთხელ გურამასათიანმა იხუმრა ერთ ამგვარ მწერალზე იხუმრა, რომ მისი რომანი რუსულად თარგმნილი წავიკითხე და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ წაიკითხებაო. ესე იგი, რუსულად რო გადათარგმნეს ეს მწერალი, იგი უფრო მისაღები აღმოჩნდა ისეთი გემოვნებიანი კრიტიკოსისათვის, როგორიც იყო გურამ ასათიანი. ასეთ მდგომარეობაში მწერალმა არ უნდა ჩაიყუროს თავი, რომ მისი თარგმანით წარმოჩნდეს მისი ინდივიდუალობა, მხატვრული ინდივიდუალობა და არა თვითმიზნური, მანამდე სტილური თავისებურება. ეს ძალიან რო ვიტყვი, ბეწვის ხიზზე გასავლელი ეგზა არის. ინანიშვილი დიდი ოსტატი, რეზო ინანიშვილი დიდი ოსტატია, უნდა მოგახსენოთ ამას, არ უნდა მტკიცება და ფიცი მტკიცი. რასაკვირველია, შეიძლება თქვათ, რომ ესენი ცხომ წაიკითხავ და იცნობ. რასაკვირველია, მნიშვნელობა აქვს ეს ერთ ფრაზით იცნობ თუ უფრო დიდტანიანი თხსულებით. სტილის საკითხები არის ურთულეს საკითხები და ახლა ამაზე სიტყვას აღარ გავაგრძელებ. ახლა საიდან მოდის ამ შემთხვევაში, რახან თქვენ და ჩემი დაინტერესდით, საიდან მოდის თამაზ გვაჯანდირაძე? ცნობილი გამოთქმა არის, რომელშიც დიდი წილი არის სიმართლის, რომ ჩვენ ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. რასაკვირველია, ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ, მეტიც ითქმის, ჩვენი მშობლებიდან მოვდივართ, ჩვენი წინაპრებიდან მოვდივართ, ჩვენი ისტორიიდან მოვდივართ, ჩვენი კრიტიკი, ჩვენი კულტურიდან მოვდივართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაინც უპირველესი წინაპრები, ჩვენი მოძღვრებიდანაც მოვდივართ. აქ მე ჩემ კაბინეტში ჩემი მოძღვრების სურათებიც მიკიდია. ახლა ეს მოძღვრები უსაჩინო, ესი ქართველი მეცნიერები არიან. აკაკი შანიძე დიდი მეცნიერი ქართულ ფილოლოგიას არც მეგულება, ასევე უზარმაზარი მეცნიერი იყო ბატონი არნოლდი ჩიქობავა, ბატონი ვარლამ თოფურია, ბატონი ივანე გიგინეიშვილი, ბატონი ფარნავო ზერთელიშვილი. ესენი არიან ჩემი სულიერი მშობლები, სულიერი მშობლები. სხვა შორის არა მანდამაიც ხანიერი ხალხი და ჩემი სულიერი მშობელი არის ჩემივე კურსელი გუჩა კვარაცხელი, ლამის ჩემი ტოლი რეზო სირაძე, გრიგორი ფარულავა. ესენი ჩემი ტოლები, ჩემი თაობა, მაგრამ გარკვეული აზრით აღმზრდელებიც არიან ჩემი აღმზრდელი. ჩვენ ერთმანეთს ვზრდებით. მე რისმა გორდეზიანი, ბატა როდონაია, გუჩა კვარაცხელი, ეს ერთ ჯგუფში ვსწავლობდით და ფაქტურად ერთმანეთი ვწვართეთ, ერთმანეთზე სწორდებოდით, რო იტყვიან, ხარს უბამდით ერთმანეთს და ასე იქმნება ინსტიტუტი, რასაც ჰქვია შეგირდი და მოწაფე. ახლა შეგირდი და მოწაფე პირდაპირი აზრითაც რასაკვირველია უპირველესი ეს ეფუძნება მას, მაგრამ აი აღზრდის ჩამოყალიბების პირობნებად, ჩამოყალიბების პროცესში გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება ასახსნას ჰქონდეს. გადამწყვეტი მნიშვნელობა. თუმცა რასაკვირველია,
ასაკოვანი დაბრძენებული გამოცდილი ადამიანი მეგზურად რაჯობია როდესაც ის ხავს ცხოვრებაში. ახლა არის ერთი მომენტი. საინტერესოა კი ის და რასაც თქვენ ელით იმას აღვასრულებ მე. დიდი მნიშვნელობა აქვს ობიექტის შერჩევას. აი ქალბატონი თიას შეურჩევია თავის კოლეგებთან ერთად. ჩამონათვალი არსებობს ამ ხალხისა, რომლებიც თავის სფეროში გარკვეული აზრით წარმატებულნი არიან. ეს ერთი პირობა ალბათ. მეორე პირობა ალბათ ის არის, რომ პოლიტიკურად აქტიური პიროვნება. ახლა არის რამდენიმე დიდი მეცნიერი, რომელიც ამ საზოგადოებრივი მოღვაწეობის პოზიციიდან შეიძლება ისეთი საინტერესო არ იყოს. როგორც მეცნიერი საინტერესოა, ზოგჯერ ეს მნიშვნელობა აქვს თვითონ მეცნიერების რომელ სფეროში მოღვაწეობს ადამიანი. ახლა ის თუ ძალიან სპეციფიურ, მე ამ სპეციფიურ მეცნიერებებს, ან ზუსტ მეცნიერებებს, ან ეგრეთ წოდებულ საზოგადოებრივ მეცნიერებებს ერთმანეთისგან ჩირული კედლით კი არ მიჯნავ, მაგრამ თქვენი მიზანდასახულებით, რა მიზანდასახულებითაც მე მომმართეს. მე შემიძლია და ვამბობ კიდეც, რომ ჩემზე ბევრად უფრო დამსახურებული ხალხი არსებობს და შეგედლოთ მისთვის მეგებართ, მაგრამ დამსახურება სხვა არის ერთი, რომელიც არის ჩვენ სფეროში, ფილოლოგიის სფეროში მაგალითად, ჩემთან დაკავშირებით თუ იყვი და არის საზოგადოებრივი ინტერესი და საზოგადოებრივი ინტერესი, პოლიტიკური ინტერესი და ამ თვალსაზრისით არჩევანს მე ყავი თავდაბლობის გარეშე ვერ დაგიწუნებ ამ შემთხვევაში. პოლიტიკურ კარუსელთან გვინდა დაბრუნება ბატონო თამას. კი ბატონო, უკვე ერთი მომენტი არის. ამ პოლიტიკამ ჩვენ ისე ჩაგვითრიან, ჩავეტრევინეთ შეიძლება ეს, რომ დაგვავიწყდა რაღაც სხვა მომენტები და ყველა გავპოლიტიკოსთით, ყველა საზოგადო მოღვაწედ ვიქეცით, ყველა პარლამენტარად, ყველა კანონმდებლად, ამით ერთგვარად ფასი შეიძლება ვიეთთა თვალში დაკარგოს თვითონ პოლიტიკოსმა, ანალიტიკოსმა, ადამიანმა, რომელიც მუშაობს პოლიტიკაში და საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად არის ჩაბმული. მე ჩემი ბუნებით, მიუხედავად იმისა, რომ კარიერა არასოდეს კომკავშირულ პარტიული არ გამიკეთებია და ამისთვის არ მიზრუნია, ხანდახან ხაზგასმულადაც ჩვენი საუბრის მთელი ეშხი გულახდილობა. ამიტომ შეიძლება ზოგჯერ უსრაური აზრიც გამოვთქვა. მე კარიერა ჩემი კარიერის უძებნელობით გავიკეთე. მაშინ კარიერას ჩემ დროს რო კარიერას იკეთებდნენ და ის ხალხი იკეთებდა, რომელიც ამისკენ მიილტვოდა და რაღაც საფეხურს აღწევდა. მე ამის საგანგებო იგნორირებით, ზოგჯერ აქ თითქოს ჩემი ეშვაკური გეზის იჩენდა თავს. მე ამის უგულებელ ყოფით იყო, რომ ერთგვარი, განსაკუთრებით სტუდენტობაში, ახალგაზრდობაში, ერთგვარი პოლიტიკური სახე და იმიჯი შეიქმნა ჩემი. ესე იგი, კარიერას, როცა კარიერის უგულებელ ყოფით მიაღწევ, ეს რაღაც სხვა მომენტია. თუმცა კარიერაც არის და კარიერაც. არის ადამიანთა ტიპები, რომელიც ამისთვის არის მოწოდებული, დაბადებული და რომელიც კარიერას სათავისოდ კი არ იკეთებს. ეს ყველაზე უფრო თვალნათლივ ჩანს და ყველაზე მნიშვნელოვანია. არამედ მართლაც გულწრფელად საზოგადოებისათვის. ну даварква ცოტა მაღალი ფარდოვანი შე საქმო საქმისათვის თუ საზოგადო საქმისათვის ამისთვის იყენებს.
ამგვარ თანამკარიერი, ამგვარ კაცსაც კარიერის შესაძახიან და კარიერის შესაძახიან მედროვესაც, რომელიც ცდილობს სათავისოდ გამოიყენოს ეს საზოგადოებრივი მდგომარეობა. ხვედრი ამგვარ მეორე რიგის კარიერისებისა ჩვეულებრივი ტრაგიკულია, ფინალი არის გაგლეჯილი გული, ამის მექანიზმი ეყრდნობა ისეთ თვისებებს, ისეთ ადამიანურ თვისებებს, რომელიც პირდაპირ ჯანმრთელობას ურტყამს და ჯანმრთელობაზე მოქმედებს. აი, გაგლეჯილი გული მეთქი კარიერის ხშირად ემართება ეს ამბავი, იმიტომ რომ მას ის ადამიანური გრძნობა, რომელიც გენიალურად დაახასიათებს ხანს აბამ, აი ის ძალიან ღრმად არის ჩაგუდებული მასში, შური წუხარება სხვისა კეთილსა ზედა. ჯერ როგორ დაახასიათა გასვლა, გენიოსი იყო ნამდვილად. წუხარება სხვათა კეთილსა ზედა. კარიერისაი ესა მოძრაებს. და მისი ხვედრი ჩვეულებრივი ტრაგიკულია, ბოლოს ჭიტლაღი თან თანამდებობიდან სავარძელიდან გადმოგაგდებენ და მერე აღარაფერი აღარ ახლა. აღარაფერი აღარ ახლა. და ის, ვინც ნამდვილ კარიერას იკეთებს და ამით პატივისცემას იმსახურებს, ის რჩება თავისი საქმეებით. საქმეებით ჩვენ მოვაზე ხალხის ხოლია, რომელიც მაღალი თანამდებობა ეკავა. ყველა მაღალ თანამდებობაზე მყოფი არ არის მაღალი რანგის კარიერისთვის მებრძოლი, ზოგი შემთხვევით ხდება იქ, მაგრამ არის მაღალი რანგის კარიერის. შორს ვარ წავიდეთ და არ მოვერიდები, ახლა თავის დროზე არ მოვერიდები ვარ და ახლა როდესაც სათქმელი მე შევარდნაძეზე არასოდეს საჯაროდ და გამოსაჩენად, როგორც ხალხი ეგებოდა ფეხქვეშაზე, ასეთი დამოკიდებულება არ მქონდა. მაგრამ სიკვდილის შემდეგ მე შევარდნაძეზე დადებითი აზრი დავწერე. ის მოღვაწე კაცი იყო. სადაო ბევრი რამ ჰქონდა, ბევრი ნაბიჯი სადაოდ გადადგა, საჯარო გადადგმული ნაბიჯი მისი სადაო იყო, მაგრამ დიდი საქმების და დიდი პოტენციისა და ვაგლახ მერე ჩვენი უმადური საზოგადოება როგორია, დაუფასებელი ბევრი რამ გააკეთა. ასე რომ კარიერაც არისა და კარიერაც. ახლა მე შინაგანად ერთი გრძნობა კი ჩემთვის ნიშანდობული იყო, არ არის მანამაიც მოსაწონი გრძნობა, მაგრამ რა დავარქვა მას, ლტოლვა პირველობისაკენ მქონდა მე ეს და მაქვს. ამის აღმოფხვრა ზოგჯერ მიცდია, მაგრამ სრულად რო აღმოფხვრა, აღმოუფხვრა ადამიანს ეს ლტოლვა, არც ეს იქნება მაგალითად მართებული. გარკვეული დოზა, გარკვეული ზომა არის, ზომიერების გრძნობა უნდა ქონდეს ადამიანს მომადლებული, რომ აქ არ გადაამლაშოს. პირველობისაკენ ლტოლვა თლად დასაწუნ დასაგმობი არ არის, თუ ეს პირველობა არ ემსახურება თვითმიზნურად პიროვნულ მომენტს მხოლოდ. ახლა ეჭვმება, რომ დავით აღმაშენებელს არ ჰქონდა პირველობისაკენ და ლიდერობისაკენ სწრაფვა. ალბათ ჰქონდა, მაგრამ გაწონასწორებული, შეზავებული, შენიფთებული საზოგადოებრივ საქმესთან და საზოგადოებრივ სიკეთესთან მისადაგებული. მაგრამ ალბათ ბატონო თამაზ, აი ახალგაზრდობაში ამ გრძნობის მიუხედავად სულ განათლების სისტემაში მოღვაწეობდით, ასე ვთქვათ. მაგრამ იმას ვერი ფიქრებდით, რომ როდესმე აი ამ წვერვალის სულ ზედა საფეხურზე აღმოჩნდებოდით, ეს გიფიქრიათ როდესმე?
არ მიფიქრია, მაგრამ ახლა ერთი უცნაური ამბავი უნდა მოგიყვეთ. უცნაური როგორ, იმიტომ რომ რაღაც მე რახან მინისტრობა ახსენეთ ჩემი, მე წამომიტივტივდა ეს. ჯიბლაძე იყო განათლების მინისტრი. შესანიშნავი პიროვნება, კარგი ადამიანი. როდესაც მე სკოლას ვამთავრებდი. სკოლა დავამთავრე, მაშინ მე სკოლაზეც მოგიყვებით ერთ ორ ამბავს და ბავშვების ამბავზე ისაც გავურევ. სკოლამ ოქროს მედალი პრედები მიიღე და სამინისტროში აღმოჩნდა, რომ ქართულში, რომელიც ჩემი როიტყვიან საჯილდაო ქვა იყო ერთგვარად, დამაკლეს ერთი ქულა და ოთხიანი დამიწერეს და ესე იგი ოქროს ნაცვლად ვერცხლის მედალი აპირებდნენ მოეცათ მოკლედ. მე ღრმად ვიყავი დარწმუნებული და რასთავარია, ჩემი მოძღვარი, ჩემი ქართულის მასწავლებელი სიმონ სხირტლაძე დარწმუნებული იყო, რომ იქ შეცდომაა რაღაც დაშვებული და ნიშანი დამაკლდა. ამიტომ სიმონმა, ბატონმა სიმონმაც იბრძოლა იმისათვის, რომ შენო შედიო ერთიო და დაელაპარაკე თვითონ მინისტრს და ის დარწმუნდება, რომ არ გეკუთვნოდა ოთხიანი და ხუთიანი უნდა დაგრჯოსო. მე მართლაც მივედი ბატონმა გიორგიმ, როცა წაიკითხა ეს ჩემი ნაშრომი, იშვიათად ხდებოდა მაშინ ეს ამბავი, შეასწორა იმ კომისიის დასკვნა და ფრიადი დამიწერა. პირველი კურსე ვიყავი, როდესაც უკვე ესეთი, რა ვიცი, გამორჩეული სტუდენტად ვითვლებოდი და უნივერსიტეტმა ინტერვიუსთვის გამაგზავნა ბატონ გიორგისთან. მე ახლა ბატონ გიორგის ვახსოვდი თუ არა, ეს არ ვიცი, მაგრამ მე ხო კარგად მახსოვდა და არ მითქვამს ვარი. წავედი, რომ მივედი კაბინეტში, არ დამხვდა. მე მახლდა თან ოპერატორი, რომელსაც უნდა გადაეღო უნივერსიტეტის გაზეთის რედაქტორის მოადგილე იყო გივი შეკილაძე, შესანიშნავი პოეტი. კაბინეტში რო შევედით, რა უცნაური რაღაც იყო, არ იყო, არ დახვდა და დივანმა თქვა, რომ აქ დაუსადეთო. მე ვუთხარი, რომ მოდი უხერხულია გივი და გავიდეთ კაბინეტიდან, ჩვენ რატო უნდა დავხვდეთ მის კაბინეტში. და გივიმ შემხედა და მეუბნება, მე პირველ კურსზე ვარ მაშინ, თამაზ, ეს კაბინეტი შენი იქნება, იცოდე. ეხლა ეს ისე უცნაური იყო, რატო არაფერი ამისი ნიადაგი არ არსებობდა. მაგრამ რაღაც ინტუიცია, პოეტური ინტუიცია ეტოვა, გივის ჰქონდა და მართლაც გამოხდა ჟამი და მინისტრის კაბინეტში აღმოჩნდი მე. პირველ კურსელ სტუდენტს მითხრა ეს ჩემზე უფროსმა და გამოცდილმა კოლეგამ. ეხლა რატომ მოხდა ისე, რომ მე სწავლის თვალსაზრისით, მოსწრების თვალსაზრისით მაინც ლიდერი და ჯერერთი იმიტომ მოხდა, რომ ეს ჩემში გენეტიკურად იყო ლტოლვა პირველობისაკენ. მერე გარემოება მას იმოქმედა, ეტყობა. მე მყავდა ძმა სულიკო კვაჭანდირაძე, შესანიშნავი ინჟინერი და კიდე უკეთესი პიროვნება. მე რამ მდგომარეობასაც არ უნდა მივახციო ცხოვრებაში, ყოველთვის სატრაბახოდ მექნება, რომ უმცროსი ძმა ვარ, უმცროსი ძმა სულიკოსი, ის 3 წლით ჩემზე წინ სწავლობდა. და ფაქტიურად მან რო დაიწყო სწავლა, მე 4 წლის ვიყავი და მე მასთან ერთად, ახლა სკოლაში არ დავდიოდი, მაგრამ მასთან ერთად ვისწავლე წერა, კითხვა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მათემატიკური სავარჯიშოები და ასე შემდეგ. საერთოდ ცოტა უცნაური ბავშვი ვიყავი. ეს წიგნები და კითხვა საერთოდ გადამეკცა
ყველაზე უფრო ძლიერ გრძნობა დომია ახალი დამთავრებული გახლავთ მაშინ მე 40-ში ვარ დაბადებული 44-5-ში სწავლობ წერა-კითხვას ამ დროს ახლა სად იყო ან კომპიუტერი სად იყო ან ტელევიზორი სად იყო არაფერი სხვა სამყაროს რო ზიარებოდი ბავშვი წიგნის გზა იყო მხოლოდ ეს გზა დღესაც არ არის დასაგმობი და წიგნის უგულებელ ყოფა ან დაჩაგვრა ტელევიზიით ან კომპიუტერით არ იქნებოდა სწორი და ვერც მოხერხდება წიგს თავისი ადგილი მარადიულად ექნება ხო და მაშინ უკვე წიგნის გარდა სხვა სამყაროში გადასვლის უკეთეს სამყაროს გულის მოკვრა საგვირველია არავითარი საშუალება არ გახდა წიგნის გარდა ამიტომ კითხულობდი უწყვეტლივ და ყველა სიტუაციაში ჩვენ ვიწროს ხოროდეთ ერთი ოთახი ჰქონდა მამაჩემს უყვარდა სტუმრიანობა მაგრამ ერთ 25 კვადრატულ ოთახში იყო ზიარ ბინაში ჩვენი საცხოვრისი ამიტომ ცოტა გულდაწყვეტილი ვამბობ ერთ-ერთ ჩემი წიგნის შესავალში რომ გლახა ადგილას და ცუდ დროს დავიბადე მეთქი ახლა დრუგა გასაგებია ომიანობის დროს დავიბადე და ცუდი დრო იყო ცხადია მაგრამ ადგილს რასერჩიო ვერას რასერჩი ვერაზე დავიბადე და ვერა შემოიღლო ჩემი თავი მეთქი უპასუხე ვერას კი არ ვერჩი მაგრამ ბიჭი რო 25 კვადრატულ ფართში დაიბადება სადაც ბაბადეთა ზიარი საპირფარეშოს ორი ოჯახი სარგებლო ზიარი საპირფარეშოთი და ორი ოჯახი იმიტომ ქვია რომ ის უნდა რაც არ უნდა კეთილი დამოკიდებულება ჰქონდეს მეზობელთან და არაჩვეულებრივი კეთილი დამოკიდებულება ჰქონდა ამ ჩვენი ბინის თანამოზიარე ეკვეკვეციებთან ჩვენ მაინც ოჯახი უნდა იყოს ცალკე ცხადია და ჩვენ აი ესე სიტუაციაში თან სტუმრიანობა უყვარდა მეთქი მამაჩემს და მეკითხვა მიყვარდა და ახლა როდესაც 80,000 კილომეტრი წყალქვეშ ჟიულვერს კითხულობდა ამ დროს სტუმრები მოდიან და კუთხე არ არის რომ რაღაცა გარეთხო ვერ გავიდოდი ამიტომ შევძრებოდი მაგიდის ქვეშ და მაგიდის ქვეშ იმ აფეგი ირგვლივ სტუმრების ფეხების ხედავდი და მაგრამ მე ვიყავი იქ კაპიტან ნემოსთან 80,000 კილომეტრ აი ასეთ პირობებში ვცხოვრობდი ერთხელ მაშინ გაჭირება იყო და შპალერის ნაცვლად კედლებზე აკრავდნენ გაზეთებს ხო და მივდივართ დედულეთში ლეჩხუმში იქ გზაში ერთი ალპანა ადგილი და სასადილოდ რო გაგვაჭერა მე ვარ 4 წლის 5 წლის ხო და მამაჩემი შემოდის ამ სასადილო ოთახში სადაც გაკორულია ეს შპალიერად ეს გაზეთები და ხედავს რომ მე კისერზე დაყრნობილი თავდაყირა ვდგარ ფეხები მიბჯენია ამ კედლისთვის და ასეთ პოზაში დამინახა რა შევიო გაზეთს კითხულობ მეთქი ესე იგი მაშინ თქვა მამაჩემმა ეს ბიჭი ან დაგვაქცევს ან აგვაშენებს აშენებაც ცადე მაგრამ ორივეს დიდი ნიჭი უნდა ქვეყნის დაქცევასაც დიდი ნიჭი უნდა აშენებასაც და ასეთი დიდი ნიჭით მომადლებული მე არ გახლავართ მაგრამ უცნაური კი იყო რომ 5 წლის ბიჭი თავდაყირა მდგამი კითხულობს გაზეთს და ამით გამოჩნდა რომ ვნება ძალუმი მისწრაფება აი მის რო შეიცნო სამყარო წაიკითხო გაიგო რამე სამყაროზე ბავშვობიდან მქონდა სადაჩორის ეს სკოლაშიც მერე გამოვლინდა მე მარტო კითხვისაკენ სწრაფ ვარ მქონდა ასევე ძალიან მეხერხებოდა თხრობა მოყვება ამბისა ეს სკოლაშივე შენიშნეს და მასა მესამე კლასში გაანათლოს ღმერთმა თამარ ვაშალომიძე ყავდა კლასის დამრაგებელი და
მე იცოდა რომ მე რა ინტერესები მქონდა. მესამე კლასში რამდენი წელი შეკრებოდი 9-10 წელს ალბათ. ხო. 7 წელს შედიოდა მაშინ ადამიანი. 10 წელს ბის ერთხელ გაკვეთილ დრო მორჩა მას. დირექტორმა გაიხმო თავისთან და თამარ მასალებმა თქვა რომ არ მინდა რომ ახლა ხმაური ატყდეს აქედან სიჩუმე რომ იყოსო და რამე მოუყევი ბავშვებსო იფიქრა ბადრო პატარა ან მოთხრობას ამ ლექს რაღაცას წავიკითხავდი მე დავიწყე 500 გვერდიანი რომანის კვარიანის წიგნი იყო დიდოს ეს დიდი მოურავი ამის მოყოლა დავიწყე რა წარმოიდგინეთ მესამე კლასელები თამარ მასალებელი 15 წუთის შემდეგ რო შემობრუნდა კლასში ამ რაღაცა თათბირზე დირექტორმა გაიხმო ხედავს რომ მთელი კლასი ჩუბადარი და მისმენს თვითონაც ერთი 5 წუთი გააგრძელე უმითხრა გავაგრძელე და რო დავამთავრე კლასმა შეთხოვა რო თუ შეიძლება კვაჭუნი ასე მეძახდნენ სკოლაში კვაჭუნი კვაჭუნი მო დაგვიმთავროს რა დიდოს დიდი მოურავიანიო და ყოველი გაკვეთილის ბოლო 15 წუთს თამარა ვაშალომიძე მითმობდა მე და წლის ბოლოს ჩამთავრე ეს დიდი მოურავი ვაშალომიძე პეცსაბჭოს წინაშე დააყენა საკითხი ეს ბიჭი პირდაპირ დავსვათ მეხუთე კლასში მესამეში ვიყავი მაშინ მე გადავდიოდი მეოთხეში დავსვათ მეხუთე კლასშიო და მასალებელთა უმეტესობა მხარი დაუჭირა დაიბარესა და ჩემი უთხრეს რომ ასე გვაპირებთ რომ გადავიყვანოთ პირდაპირ მეოთხე კლასში გამოვატოვებინოთ უიშვიათესად ასეთი ამბავი შეხდებოდა და ახლა დედის ამბავი ხო ის დაფუფინებული გახარებული დაბრუნდა რომ შენ პირდაპირ მეოთხეში გადაგახტუნეს და მეხუთეში გსვამენო კიკინო სასუშებიან მეთქი კიკინო ჩემი მერხის მეგობარი იყო კიკინო ვინ გადაიყვანს მეხუთე მესამეში უპირებენ დადებაში აბა მეც დავრჩები მესამეში მეთქი არაფერმა არ გაჭრა ვერაფრით ვერ გამტეხეს და ის ყოველგვარი გადახტუნების გარეშე მე და ის ყოველგვარი ჩარჩე ერთ მერხზე მოამთავრეთ საერთოდ სკოლის მეგობრები სკოლა და ის ძალუმი გრძნობა ძალიან და მე ბედნიერი კაცი ვარ ვინც ცოცხალი დარჩა ვინც წავიდა ისინიც ცოცხლები არიან ჩემთვის თემურ გეგენავა ეს კიკინო მერაბ მახარაძე თემურ ანანიშვილი ესენი მერაბი და თემურა ღმერთმა ნანეიშვილი ღმერთმა დიდი დღემის ახლა ცოცხლები არიან მაგრამ თემურ გეგენავა წავიდა ეს კიკინო წავიდა გურამკვინიკაზე ეს წასულების ისე ჩემთვის დარჩენილები არიან იმიტომ რომ ეს განცდა საოცარი სხვაშორის არა მარტო ბარეგამ რახან სკოლაზე ვლაპარაკობ თქვა არა მარტო მადლიერება არა მარტო სიკეთე არა მარტო ტკბილი მოგონება მაგავშირებს სკოლასთან არამედ ის არის როგორც ქვეს მწარე მოგონებებიც არის სკოლასთან დაკავშირებული იმიტომ რომ სკოლის ასაკში უფრო ჯერ კიდე რო ვიტყვიან გაშეშლებული ნერვებით დადის ახალგაზრდა და ყოველ გადაბრუნებულ სიტყვას გრძნობს ზოგჯერ გონიათ ბავშვის გაცურებას რა უნდა ბავშვის მოხიბულას რა უნდა სიმონ შეტლაძემ რო მოხვიბლა თავისი უფროსებისგან ზოგჯერ გამიგონია რომ ნუ გონება მახვილი კაცი იყო და შეიძლება რასაკვირველია ყმაწვილების მოტყუება გაცურება ჯერერთი ეს სიტყვა შეუპირებელი იყო სრულიად სიმონისათვის მეორეც ერთი ჩვენი მოტყუება იყო ძალიან ძნელი 13-14 წლის ბავშვის მოტყუება ძალიან ძნელი ის უშუალოდ გრძნობს კანით გრძნობს რა არის ყალბი რა არის ნათამაშები რა არის ძალდატანებული გამოტანჯული და რა არის ბუნებრივი ის სიმონი იმიტომ უჯერებდით მას და იმიტომ
ვემორჩილებოდით მოსავლე, ყოველთვის უნდა ემორჩილებოდეს. ეხანაც ემორჩილებოდეს, ოღონდ ეს მორჩილება მონური მორჩილება კი არ უნდა იყოს. არამედ ისეთი, როგორი მორჩილებიც ვიყავით ჩვენ სიმონისა. ზოგი მასწავლებელი თვითონ მიეტმასნება მოსავლეთა გუნდს. ეს არის სავალუაციო წინდა უხედაობა. მოსავლე ამგვარ მასწავლებელს დაუნდობლად ეპყრობა და მოსავლე რომ ძალიან დაუნდობელია, ეს თქვენს ალბათ გახსოვთ და იცით. ჩვენ თვითონ მივითვალეთ, რომ სიმონი ჩვენი მარახისა იყო და ამიტომ ვემორჩილებოდით მას. ასეთი მოძღვარი აუცილებელია ადამიანს ადრეულ რას შეიძლება ადრეულ ასაკში ყავდეს. აი მოკლედ ეს ჩემი წიგნით გადაცემის ამბავი მოგიყევით და ეს შემრჩა ბოლომდე. ახლა ბოლო ხანს ცოტა მხედველობა მიღალა და რაღაც დისკომფორტს რო გრძნობდი, თურმე ეს რა დისკომფორტია, კითხვის პრობლემა გამიჩნდა. სათვალეები მერე დავიწყე სათვალეების დარება. როდესაც უკვე კითხვა გამიჭირდა, ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი დისკომფორტი. მოკლედ წიგნი იყო ჩემთვის. გარკვეული აზრით წიგნის კაცი ვარ. არ ჩამთვალო, წიგნის კაცი არ ნიშნავს წიგნის ჩრჩილს. არსებობს წიგნის ჩრჩილებიც. მე წიგნის ჩრჩილი არ ყოფილვარ, არა ვარ. ესეთებიც არიან. წიგს ჩაჩერებულს, რო თვალსა და ხელშუა მთელი ცხოვრება გაგისხდება, ესეც არ ვარგა. ყველაფერი ზომით, ყველაფერი თავის დოზით არის საჭირო. თუმცა არის სფეროები, სადაც აი ჩემ თავშევე წინააღმდეგები, სადაც ზომა, სადაც განსაზღვრა არ ვარგა და არც არის. მაგალითად ეს არის სიყვარულის განცდა. როცა სიყვარული დაგრევს ხელს, როცა დაგეჯახება სიყვარული, მე როგორც ხმალი ტამერლანისა სიყვარული ისე დამჯახებია. მე მივსტრიღავ ეს ამბახებიანს და სიყვარულს ათაბაგის ქალისა წამწამები ოქროს სარტოხებია. ესე იგი, სიყვარული თუ დაგეჯახა, იქ უკვე ზომაწონა არ არის. წიგნის სიყვარულის გარკვეული თვალსაზრისით გაუთანაბროთ. სიყვარული ყოვლის მომცველი არის ცნება თვითონ. სიყვარული არის ტარელისა, ნესტან და რეჯინისა და არსებობს ჩახოხბილი სიყვარულის და ზოგჯერ ერთმა უყვარს და ასე. არა, ის სხვა სამზარეულო სურნელით ნუწავგილწავთ ახლა ამ დიდებულ სფეროს, მაგრამ აი წიგნის სიყვარული შეიძლება გაუთანაბრდეს გარკვეული აზრით ქალის მიჯნურის სიყვარულს. შეიძლება შევადაროთ ეს ორი სიყვარული. ასეთი მძაფრი მიჯნურობა ვით ვარ დაკავშირებული ვიყავი და იმედი მაქვს რომ სიცოცხლის ბოლომდე დარჩები წიგნთან დაკავშირებული. წიგნთან გამიჯნურებული კაცი გახლავართ. მაგრამ აი ისე ვიმეორებ, წიგნის ჩრჩილიო აქ სახარებისეული მომენტია და ამ შინაგან წინააღმდეგობას, რაც ჩემ ზოგიერთ აზრს ახასიათებს, მე არ მინდა გვერდი აუქციო. მაგალითად, მაცხოვარი ძალიან ძაფრად ილაშქრებს წიგნობართა წინააღმდეგ. წიგნობარნო, ეუნება ის, თქვენ კარს უხშობთ ადამიანს სულიერი ცხოვრებისაგან, რომ თქვენ გზაში გახიდულ ხართ. ამას ამბობს მწიგნობარზე, მაგრამ როგორ მწიგნობარზე, ისე აი როგორც თქვით, რომელიც წიგნის არს კი არ წვდება, არამედ წიგნის არსოს წვდება მხოლოდ. არსოს და არა არს. ხოლო რომელიც არს წვდება, არს, ის მწიგნობარი თვითონ ესეთი არაფერი არ დაუწერია მაცხოვარს, მაგრამ აი იმ კარგი მაღალი გაგებით, როდესაც ყველაფრის აღარ მერტი იყო და მისთვის ყველაფერი მისაწვდომი იყო, მომავალსაც ჩურედა. გეციმანის ბაღში რო სისხლის ოფლი გამოჟონავს მის სახეზე,
ეს იმის გათვალსაჩინოების შედეგია, როდესაც მან წინასწარ დაინახა თავისი ჯვარსმა, თავისი წამება და უფრო ამან კი არ შეზარა, არამედ ადამიანთ აი ჯვარს არც ვეგეო, ეს ბრბორო ღრიალებდა, ის ბრბო, რომელიც ოსანა სახელით კარაულზე ამხედრებულ, ანუ ვირზე სახედარზე ამხედრებულ იესოს შემოუძღვა იერუსალიმში, იგივე ხალხი, რომ ჯვარსაც ვესეო, რომ ღრიალებდა ადამიანთა უმადურობამ, ადამიანთა სიპატარავემ შეზარა და ოფლის რემლები დააგორე, ისაც სისხლის ოფლი გამოადინა გეცემანის ბაღში ლოცვისას იესო ქრისტეს. აი ეს წიგნთან დაკავშირებით, აი ცოტა უცნაური იყო, როდესაც თავის დროზე კითხულობდი, მაშინვე მეუცხოვე ეს მწიგნობრებს რატო ებრძვის. ის მწიგნობრებს კი არ ებრძოდა, მაღალი რიგის მწიგნობრებს. ის ჩემი მეგობარი არის და არის წავიდა, მაგრამ მაინც დარჩენილია ვატაროდონაია. ვატაროდონაიას მსგავსი მწიგნობრებზე კი არ ლაპარაკობდა ეს. ისიც რამდენიმე ახლობილი ჩემზე გვარესი წიგნის გიჟის მსგავს მე. ასეთი წიგნის გიჟი იყო ეს ვატაროდონაია. ვიქტორ ცხილაძე და რა და სახელებდებით ჩამოთვალო რისმაგი და რეზო გრივერიეს ყველანი წიგნის ხალხია, ოღონდ ესენი არიან ნაღდი მწიგნობრები და არა ის მწიგნობრები, რომლის წინააღმდეგაც ასე მრისხანე დაღიმაღლა მაცხოვარმა ხმა. მოკლედ, ნაღდ მწიგნობრებს გაუმარჯოს და წიგნის ჩრჩილებს ვარი. მე ვცდილობდი და თითქოს ერთგვარად ხალბი თავდავლობის გარეშე ვამბობ, შევძელი, რომ ეს წიგნის ჩრჩილი არ გამხდარიყავი. თუმცაღა გარეგნულად წიგნის ჩრჩილად შეიძლება მოგეჩვენოთ ადამიანი. სამი შემთხვევა მოგიღებით, როდესაც ესე წიგზე გადარეულია. კარგი, წიგზა სკოლისას აქვს ერთგვარად დაეხსრათ. უნივერსიტეტის სიჭაბუკის ხანაში კიდე ბედმა გამიღიმა. ისევ არაჩვეულებრივი მასწავლებლები და მოძღვრები მყავდა. ისევ გადაჭარბებულად ჩემი აზრით შეამჩნიეს ჩემი უნარი და ჩემი გარკვეული შესაძლებლობები. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ლექტორი, მასწავლებელი, მოძღვარი შენში აღმოაჩენს რაღაცას, რომელიც შეიძლება ხანდახან ისე თვალმართლივ არც ჩანდეს. მე მყავდა პირველ კურსზე, იღვალი არ გინდა ქართულ ენას ვასწავლიდა, წარმოიდგინეთ, ახლა ვარლამ თოფურია და ივანე გიგიდეიშვილი. ეს თავისი დროის და არა მარტო თავისი დროის უზარმაზარი პედაგოგები და მეცნიერები გახდნენ. ფარნაუზ ერთელიშვილმა განსაკუთრებული ყურადღება ბატონმა არნოლდმა სტუდენტობისავე შეამჩნია, ახლა რა დიდი არაფერის მიმუშავია. საგანგებო სამეცნიერო მუშაობითაც გამორჩეული არ გახლდით, მაგრამ ლეჩხუმურ დიალექტზე ჩემი დედულეთი განსაკუთრებით, საქართველოს ყველი კუთხეები ყვარს და ისევე როგორც თბილისის ყველა უბანი, მაგრამ ვერა ჩემი უბანი, კიდე გამორჩეულად რომ ჩემია, ჩემიანობის მიხედვით ამას რა დალაპარაკი. ასევე დედულეთი როგორი საყვარელია ყველა მიიცის და ჩემი დედულეთი ლეჩხუმი სრულიად განსაკუთრებულად მიყვარდა. მისი დიალექტი, მისი ხმის მოდულაცია, ვიცოდი კარგადაც, ზაფხულში ხშირად დავდიოდი იქ და ჩანაწერები გავაკეთე და ენათმეცნიერულ სექციაზე სტუდენტმა წავიკითხე. ახლა რა იყო ისეთი არაფერი ალბათ, მაგრამ რაღაც დაინახა ბატონმა არნოლდმა და
კიდევ უფრო ახლო ჩვენთან, ჩვენ კურსთან იყო ბატონი ფარნავო ზერტელიშვილი. და ამის შემდეგ როიტყვიან ხელდასხმული ვიყავი. ფარნავო ზერტელიშვილი პროფესორი იყო, არაჩვეულებრივი პედაგოგი. დიდი ამაგი დასდო. დიდი ამაგი დასდო ჩემ შემდგომ გზას. დიდი დამსახურება აქ ამ ჩემ წარმოჩინებაში. აქ იმამო არც არაფრითი მანდამაინც არ დამიმსახურებია, მაგრამ რაღაცა აღმოაჩინეს ნელი ბაბუნაშვილმა. ჩემი პროფესორი იყო, ჩემი სემინარებს ის უძღვებოდა. რა მისცა ისეთ ბიძგის სხვადასხვა რომ შემოვიდა. მეს რამდენჯერმე გამოვიყენე, როცა ლექტორი გავხდი და მის მდგომარეობაში აღმოჩნდი. პირველ შეხვედრაზე თუ არა, მეორე შეხვედრაზე ვაწერინებდი, ჩვეულებრივ ამას ერქვა ჩემ შესახებ. ესე იგი, უნდა დააგეწერა საკუთარ თავზე. ახლა ჩვენ 1 სექტემბერს მივედით ლექციაზე, მეორე სემინარზე უკვე ნელი ბაბუნაშვილმა დაგვაწერინა. თვითონაც ეტყობა გასნობა უნდა და ჩვენი პირველ კურსზე რო ვიყავით და დაგვაწერინა ასეთი თემა ჩემ შესახებ. მერე შემდეგ სემინარზე მოვიდა და ეგრეთ წოდებული განხელვა მოაწყო ამისი. და რო შემოვიდა, პირველი იკითხა კვაჭანდერაზე, რომელია, მე ვარ მეთქი. და ნუ ახლა აღარ მინდა გავიმეორო, რაღაც ძალიან წამახალისებელი და ძალიან აღმატებული დახასიათება მისცა ამ ჩემ ნაწერს. ახლა რა 45 წუთში დაწერილი დიდი არაფერი შვილი იქნებოდა ალბათ, მაგრამ რაღაც დაინახა ამ ქალმა. და ამის შემდეგ ისე დავამთავრე. ეს ხო ისეთ მე როგორ ვრცელდება მასწავლებლები, ერთმანეთს ლექტორები, ერთმანეთს ელაპარაკებიან, აი ესეთია, ისეთია, ესე. და ზოგჯერ ისეთი რაღაცაც მომაწერეს, რაც არ ვიყავი. ტარიელ კვანჯელაშვილი იყო ჩვენთან პროფესორი ლიტერატურის და იმან სააქტო დარბაზში ახალი ჩარიცხული ვარ და ჩემ კურსზე არის მართლა შესანიშნავი პოეტი გუჩა კვარაცხელია და რამდენიმე ასეთი პოეტური ნიჭით დაჯილდო, რომლებიც იბეჭდებოდნენ ჩემს უმას. მე არასოდეს არ დამიბეჭდავს არაფერი და არც დამიწერია კაც მარო თქავს, რასაც ლექსი ქვია. კი, ვწერდი ფუნაგორიებს სასაცილო მიძღვნით ლექსებს და კარგი იყო ეს ფუნაგორიები, რასაგურველია. მაგრამ რასაც ლექსი და პოეზია ქვია, არ დამიწერია ხო. და სააქტო დარბაზში წელსო ჩვენო გამოაცხადა კვანჭილაშვილმა, წელსო უნიჭერესი პოეტები შემოგვემატენო, გუჩა კვარაცხელია, თამაზ ქვაჭაძე და არა ღმერთი რჯული არაფერი. მაგრამ აი ესეთიც მომაწერეს ის, რაც არ ვიყავი პოეტი. არც მერე გამხდარ ვარ სხვადასწორის პოეტი. მაგრამ პოეტები მარტო რითმებით მოლაპარაკებ. გახსოვთ ნატრის ხეში არის, დიდი გოგლას დიდ პროზაში არის ესეთი ფრაგმენტი. პოეტებიო მარტო რითმებით მოლაპარაკები ფურცელზე არ არიან. პოეტური სულით განათებული სხვაც ბევრი დადის ამ ქვეყანაზე. აი ნატრის ხეში რო არის ეპიზოდი, თუ არ ვსდები იორაბი ქვია, თუ არა იორაბი არ ქვია, კაცი ნაძვის ხეზე გაიყინება, ნატრის თვალს რო ეძებს და ასე შემდეგ. მოკლედ იქ მთელი აზრია გატარებული, ღრმა აზრი იმის თაობაზე, რომ პოეტური ნატურა სხვა არის და პოეტი სხვა გახლავთ იმ თვალსაზრისით, რომ პოეტი, რომელიც მართლაც მხატვრული სახეებით აზროვნებს და წერს, მაგრამ შეიძლება არ წერდე და პოეტური სულის აიღო. მაგალითად იმავე ნატრის ხეში მარიტა რომარი, რომელიც მერე არის გადაღებული ამ აბულაძის შესანიშნავ წიგში, წიგში კი არა, თეგიზ აბულაძის შესანიშნავ ფილმში, მარიტა
იქ ცოტა შესხვაფერებულია მარი და სხვა არის. ნატრის ხეში გოგლასთან, გიორგი ლევონძესთან ეს მარიტა ცოტა სხვანაირია. აი მარიტაზე არის ის თქმული, რომ აი პოეტური სულის მატარებელი არის. პოეტური სულის მატარებელია ბათარეკა სასული, მზია ბათარეკა სასული, გურამრჩეულიშვილის ცნობილ მოთხრობაში. ესენი ლექს არ წერენ. ისევე როგორც არსებობს ჩემი აზრით მომღერალი ხალხი, მგალობელი ხალხი, მაგრამ არსებობს ნატურა, რომელიც არ მღერის თვითონ, მაგრამ რომლის სული იჭერს ამ სიმღერის არს. ჭაბუას რომანში კარიძე რომ არის, სანდრო კარიძე, ცენზორი კაც, ცენზორი, რომელიც სხვის ნაწერებს ჩეხავს, ქართული სიმღერის გაგონებაზე ცრემლებად იღურებოდაო. კარიძე, ცენზორი ცრემლებად იღურება, როდესაც ქართულ სიმღერას უსმენს. ეს ისეთი ახლობელი და დამაჯერებელი სახე არის შექმნილი ამით და სიტუაცია, რომ წარმოუდგენელი, თითქოს ჩემზე დაწერა. ის მე სამწუხაროდ მუსიკალური სმენაზე ცოტა მწრალადა ვარ. მწრალადა ვარ და არც ის კაცი ვარ, რომ ახლა მუსიკის მოსმენის გულისათვის მიჯრურთან პაემანი დავთმო და წავიდე კონცერტის მოსასმენად. არ ვარ ეს კაცი. მაგრამ მეც აი ქართული ხალხური სიმღერებს რო უსმენ, ხასან ბეგურას რო უსმენ, ჩაკრულოს რო უსმენ, მეც რაღაცა გული თითქოს გადმომიტრიალდება, რაღაც მებჯინება ხელში. ახლა ცრემლებად ვიყრებ, მეთქი ლამის ცრემლებადაც ვიყრებ. მეც მემართება ეს ამბავი, მეც მემართება ეს ამბავი. ესე იგი, არ არის სავალდებულო ადამიანი რითმებით ლაპარაკობდეს ფურცელზე და ის პოეტური იყოს თავი, პოეტი იყოს თავისი სულით. ზოგჯერ პოეტები არიან ძალიან პროზაული პროფესიის ხალხიც. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ჯალათი ლექსებს წერდეს? ცოტა ძნელად. ბუღალტერინურ ლექსებს წერდეს? ცოტა ძნელად. წარმოგიდგენიათ, მთელი ხალხის ამომიჟელეტი პიროვნება იყოს მხატვარი, არა და ისტორიულ ფაქტებს აგისახელებს, შაჰაბაზი წერდა ლექსებს და საკმაოდ საინტერესო ლექსებს. შაჰაბაზი ჰიტლერი ხატავდა და საკმაოდ კარგადაც ხატავდა. დავით იაკობიძე ბუღალტერია, მაგრამ ლექსებს წერს. აი მინისტრი რო იყო ჩვენი, ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტი, მასთან ინტერვიუც ჩავწერეთ. ბატონო თამაზ, ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი, მაგრამ მინდა რომ ჩვენს სფეროში დაგაბრუნდეთ მინისტრობაში. სიტყვამაც მოიტანე. კი ბატონო. აი ეს პოეტიკაცი მინისტრობამდე როგორ მიხვედით? წესით ალოგიკური იყო თითქოს ეს ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა. სკარკოვლის საფეხურების გავლა მომიწია. უნივერსიტეტიდან, იმიტომ რომ უნივერსიტეტიდან წამოვიდა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ჩემს არსებაში, რომელმაც მერმე საზოგადოებრივი ასპარეზისაგან, აი მინდა რომ ამას მიაქციოთ ყურადღება, რომ მე აპოლიტიკური და ირონიულად განწყობილი კაცი ვიყავი ხელისუფლების მიმართ. ასეთი მარტო მე არ ვიყავი, თვითონ საზოგადოებრივი ატმოსფერო შეიქმნა იმ პერიოდში, დაახლოებით ეს არის 70-იანი წლები. უკვე იწყება მჟავანაძის ეპოქის შემდგომი ეპოქა. უკვე შევარდნაძის დრო, როდესაც იწყება, მაშინ ერთგვარი ყურადღება. მე ვერ ვიტყვი, რომ შევარდნაძემ არა გარკვეული აზრი, შეიძლება ითქვას, რომ წარმოუდგენელი რაღაც ჩაიდინა. ალიკა ალექსიძე დანიშნა პარტბიუროს მდივნად.
მერი ამ თანამდებობაზე რის მაგორდეზე აღმოჩნდა და სხვა. ესე იგი, მართვაში, ხელისუფლებაში ჩართო ინტელექტუალური ხალხი. ეს ხალხი კარიერას არ იკეთებდა. ჩემი არ იყოს, ესენიც ცოტა კარიერას უცნაურად იკეთებდნენ ერთგვარად, რომ ყველა არა, მაგრამ კარიერის უარყოფითა და კარიერისათვის ზემოდან ქედმაღლურად, ქედმაღლობა არ არის, მას არ არის კაითუჟები, მაგრამ კარიერას ქედმაღლურად უყურებდნენ და კარიერას გადევნებულ ადამიანებს ირონიულად. არა ყველას და არა ყველა. ხო და ამ დროს ახალი ტალღა წამოვიდა. მეც ამ ტალღაში მოვეკეცი იმდენად, რამდენადაც ჩემი ძალიან ახლობელი ხალხი აღმოჩნდა, რომ უცბად უნივერსიტეტის პარტკომის მდივანი ხდება ჩემი ჯგუფის უახლოეს მეგობარი რისმა გორდეზიანი. ჩემი ასევე ჯგუფელი და ახლობელი მეგობარი ვახო გოგუაძე ხდება პრორექტორი უნივერსიტეტისა. და საერთოდ ეს წრე იჩენს უკვე თავს ყველა სფეროში. ჟურნალისტიკის სფეროში აწინაურებენ და რედაქტორი ხდება არჩილ გოგელია, ჩემი სკოლის მეგობარი და უახლოესი ძმაკაცი, რომელსაც ნიშნავენ სკოლა და ცხოვრების რედაქტორად. ეს ძველი წარმოუდგენელი რამე იყო. სპორტში გამორჩეული კაცი იყო, ისედაც ნიჭიერი კაცი არჩილი, მაგრამ ვინმე ის წარმოუდგენელი იყო, არამსულ მერე კომუნისტის რედაქტორის კი გახდა გოგელია. ხო და ამ ხალხმა, რომელმაც მაინც ასე ვიტყოდი, რომ ჩემი შესაძლებლობები ჩემში მეტს ხედავდნენ, ვიდრე კაცმა რო თქვას რეალურად ვიყავი, მეტს ხედავდნენ ეს ჩემი მეგობრები. ამიტომაც იყვნენ მეგობრები, მეგობარში უნდა დაინახო ის, რაც შეიძლება, ის, რადაც იქცეს. ხო და ამათი უაქტიურესი ჩარევით რისმა გორდეზიანმა იმ დროს, თუ გახსოვთ, დაიჭირეს რამდენიმე სამედიცინო სფეროში, რომ გამოცდებს იბარებდნენ, ის ხალხი დაიჭირეს, გელბახიანის პროცესი ალბათ გახსოვთ. ხო და ამ დროს ერთ-ერთი ქართული შესანიშნავი ჩინებული სპეციალისტი ასევე მოხვდა ამ ორომტრიალში და დაიჭირეს ისიც. ხო და ის, ვინც დაიჭირეს, აღარ მინდა ახლა გვარი და სახელით მოხსენებო, მეორე ჩინებული სპეციალისტი გახდა. იმ საქმეშიც არ მგონია, რომ ის გასული ყოფილიყოს, მაგრამ ამის გარჩევას ახლა ნუ შევუდგებით. და ტელევიზიაში აღარ დარჩა ლექტორი, ეს დაიჭირეს ლექტორი და ამ დროს მე ხანდახან უყურებდი ამ ქართული ენის ლექციებს, სასწავლო გადაცემებს. ხო და არ იყო უნივერსიტეტში, დაეკითხნენ, მაშინ პარტკომის მდივანი იყო რისმა გორდეზიანი და მას დაეკითხნენ, რომ რომელ ლექტორს გვირჩევთ, რომელიც ამ სფეროში კარგად ერკვევა და რომელიც არის შეუმღალავი რეპუტაციის. იმიტომ რომ ახლა კაცი დაიჭირეს იმ ადგილას, მივიდეს მეორე დასაჭერი კაცი, არც ის რაზაგრული ეს არ შეიძლებოდა. და რისმა გმა ურჩია ჩემი თავი. მისი რეკომენდაციით მე გამოცდა მომიწყეს, ერთგვარი საჩვენებელი პირველი გადაცემა, ახლაც მახსოვს, არავი ცოდნა რას მარგებს, ფილოსოფოს საბრძნობისა. ეს თავისუფალი თემა მე მისვლისთანავე შევცვალე პრინციპი. იქ გრამატიკულ კატეგორიებზე ჰქონდათ მათ ლექციები, პირის ნიშნები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ორთოგრაფიული და გრამატიკული წესები, მაგრამ მე მიმაჩნდა, რომ ეკრანიდან პირველ ყოვლისა უნდა ვილაპარაკოთ იმ თემატიკაზე, რომელიც მოდის იმ მისაღებ გამოცდებზე, და ამ თემატიკაზე ავაგე ეს პირველი ლექცია.
ნუ ახლა ყოველგვარი ხალხი იმის გარეშე გამოიწვია დიდი აჟიოტაჟია მან. ძალიან დადებითი რეაქცია და მე ამის შემდეგ უკვე 15 წელიწადი 60 თუ არ ვშდები 16 წელს იყო თუ 15 წელს პირველად რო გავედი ეკრანზე, შეიძლება 17 წელსაც. არა, 15 წელს. ეკრანზე გავედი და ამის შემდეგ აი თქვათ ერთი ნაბიჯი ამ რეკომენდაციამ მეგობრულმა და არც უსაფუძვლობა ხლა რაღაცა ეთქობა იყო რომ ასე ერთბაშად ხალხმა ამას შეიძლება თამამა თქვა ერთსულოვნად მიიღო როგორც ტელელექტორი ერთსულოვნად რა საგვარველია მტრები მოშურნეები და მჩხრეკელები მყავდა მაშინაც მაგრამ მაინც ხალხის აზრი იყო დადებითი და ჩემთვისაც კი მოულოდნელად საყოველთაოდ ძალიან დადებითი. ახლა ჟურნალისტიკაში საიდან გამოვშდი? იქაც პენსიაზე გავიდა ბატონი ივანე ქავთარაძე, შესანიშნავი სპეციალისტი ქართული ენა და ლიტერატურა სკოლაში, ასეთი დამატება ჰქონდა სკოლა და ცხოვრებას და იმისი რედაქტორი გახლდათ. აქაც გოგელიამ როიტყვიან გადაიკლა თავი და მე ვუთხარი არ შემილია რედაქტორობა დროის განს და ერთგვარად მოშლუნგებული მაქვს ლექციასაც რო 45 წუთი მქონდა პირველად მერე 30 წუთამდე დაიყვანეს ეს გადაცემა ხო ხედავ რომ ვერ ვასრე ვერ ვეტევი დროის განს და ცოტა ისედაც სკოლიდან იცოდა ზოგჯერ ჩემი პრაქტიკული თქვათ ჩვევები და ხასიათი დროის განს და ცოტა მოჩლუნგებული მქონდა და ჟურნალი უნდა გამოვიდეს თავის დროზე თუ არ გამოვიდა ფაქტურად ჩავარდა ჟურნალი გამოგივაო დაგეხმარები თუ აქ ხელშეგიწყობთ და მოკლედ მაიძულეს და პირველი ნომერი ილიას მიუძღვენით და იქაც იღბლიანი გამოდგა ჩემი რედაქტორობა. ესე იგი პირველი ნაბიჯები საზოგადოებრივი ასპარეზზე ტელევიზიაზე გადაიდგა, მეორე ნაბიჯი რედაქტორობაზე, ანუ და ქართული ენა და ლიტერატურა ისეთი ჟურნალი იყო, რომელსაც ცვლილების შემდეგ ეძებდნენ, მაშინ როდესაც ის თემატიური ჟურნალი იყო ადრე და მანამდე ის დიდი ინტერესით არ იკითხებოდა თვითმასწავლებელთა მიერას. და მესამე ნაბიჯი იყო რუსთაველის საზოგადოება. რუსთაველის საზოგადოება მაშინ ლამის მწერალთა კავშირთან გათანაბრებულ ორგანოდ იყო მიჩნეული და რუსთაველის საზოგადოების არჩევნებზე, ახლა ამასობაში მე ეკრანიდან ჩანვარ, ამასობაში მე ჟურნალს რედაქტორობ და როდესაც ეს დაფუძნდა რუსთაველის საზოგადოება ირაკლი აბაშიძე ავირჩიეთ მაშინ მეც ვღებულობდი მონაწილეობას ამ არჩევნებში მაგრამ სრულიად მოულოდნელად უნდა ვთქვა ამასაც ახლა ზოგჯერ პარტიული ფუნქციონერი იყო და მხოლოდ ირონიულად ახსენებენ მე ესე ვერ ვიზა რაც იყო ადამიანი იმას გინდა პარტიული ფუნქციონერი იყოს, გინდა კომუნისტი იყოს და გინდა დისიდენტი იყოს, სულ ყველა ვაფასებ ერთი კრიტერიუმით. როგორ საქმეს აკეთებდა იგი, რეალურად როგორ საქმეს. ნუგზარ ფოფხაძემ ამ სხდომაზე სრულიად მოულოდნელად, ჩემთვისაც მოულოდნელად, მე არში დამასახელა როგორც გამგეობის წევრი. რუსთაველის საზოგადოების გამგეობის წევრი. ეს ძალიან მოულოდნელი იყო, ხოლო შემდეგ, როდესაც იქ ცვლილებები ჩატარდა ამ რუსთაველის საზოგადოებაში და კაკო ბახრა, აკაკი ბახრაძე მივიდა პრეზიდენტად, აკაკი ბახრაძემ კატეგორიულად მოითხოვა, რომ თანაპრეზიდენტი რუსთაველის საზოგადოებისა ყოფილიყავი მე. და მე ვიყავი ბოლო ორი წელიწადი ფაქტიურად რუსთაველის საზოგადოების თანაპრეზიდენტი. აი ეს საზოგადოებრივი
ის აგარემო რამაც მერე შესაძლებელი გახადა. რახან ამასობაში სატრაბახო და ესე კი არ ვამო, მაგრამ აგერ კომპაქტ დისკები არის გამოცემული ჩემი ლექციებისა და იქიდან შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ძველი ლექციების, ახალი ლექციების. ეს ლექციები არა იმიტომ რომ მადამაინც მევკითხულობდი, მაგრამ დრომ მოიტანა, რომ იყო ერთგვარი თავისუფალი სიტყვის პირველი მერცხალი. მეთქი არ ვეტყვი, უკვე თვითონ აგაგი ბაქრაძე წერდა, უკვე გურამასათიანი წერდა და სხვები, მაგრამ ერთ-ერთი პირველთაგანი იყო, რომელი რაც იყო თავისუფლებისკენ გაჭრილი სარკმელი. ხო, და ესეც შემჩნეული იყო რასაკვირველია აკადემიურ წრეებში. და როდესაც დისიდენტური მოძრაობა გადაიზარდა მერე ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, მაშინ ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ და მისმა ხელმძღვანელობამ, განათლოს ღმერთმა გია ჭანტურია, მე წამომაყენე, განსაკუთრებით აქტიურობდნენ სწორედ ეს ხალხი, ივლიანე ხაიდრავა, ლუიზა შაკიაშვილი და სხვა. როდესაც უკვე განწვალება მოხდა ეროვნული მოძრაობისა და გამსახურდიას და უპირისპირდა ეროვნულ დემოკრატიული პარტია, რომელსაც გია ჭანტურია ხელმძღვანელობდა, ამ პარტია მე წარმოადგინა საქართველოს პრეზიდენტად. ეს წარმოუდგენელი იყო. ახლა მე იმის შკუა კი მაქვს და მაშინაც მქონდა, რომ საქართველოს პრეზიდენტად მე ვერ გავიდოდი. მაგრამ ამავე დროს ასეთი განცდა ბევრ მეცნიერს, ბევრ ხელოვნების მუშაკს ჰქონდა, მაგრამ ისინი ერთგვარად ამ ღია დაპირისპირებას გამსახურდიასთან მოერიდნენ. გამსახურდიას მე ძალიან დიდი ხანი, ფაქტურად სკოლის ბოლო კლასებში ვიდან ვიცნობდი. მერე საერთო სამეგობროც ჰქონდა, ის მეგობრობდა გურამ დაჩენაშვილთან, მეც მეგობრობდი გოვაზე ხარულიძესთან. ის პირველი ჯგუფი, გამსახურდიას პირველი ჯგუფი, რომელიც დააპატიმრეს, იქ ისეთი ხალხი იყო: მერაბ კოსტავა, ჩვენი უბნელი, ყენას ვეძახდით, იყო ამ ჯგუფში და ამათთან მეც მეგობრობდი. განსახურდიასთან ახლო არ მეგობრობდი, მაგრამ გარკულ პერიოდში გამსახურდიამ დაიწყო მეგობრობა ვიქტორ ცხილაძესთან, რომელიც ჩემი ბავშვობის მეგობარი იყო. და ეხლა აღმოჩნდა, რომ საერთო ერთგვარი წრე გვქონდა მე და ზვიაც. ზვიადი ჩემთან სახშიც არ ინამყოფი, მეც ვარ მასთან დაბადების დღეზე მიპატიჟებული, ოჯახს ვიცნობდი. არ გვქონია ცუდი ურთიერთობა, მაგრამ რაც პოლიტიკურ ასპარეზზე გამოვიდა, იგი ჩემი აზრით ძალიან მკვეთრად შეიცვალა ამ ურთიერთობის თვალსაზრისით. დაკარგა ის ძველი მეგობრები დოჩანაშვილთანაც, გოვაზე ხარულიძესთანაც, სხვა გამოორჩეულ მის მეგობრებში იყო მერაბი, რომელმაც არ მიატოვა ზვიადი თვით ისეთ საორჭოფო სიტუაციაში, როგორიც იყო მისი მონანიება. ზვიაც შეუნარჩუნა, ფაქტურად დისიდენტური მოძრაობის გადამრჩენი სწორედ მერაბია, რომელმაც არ გარიყა ის და არ დაგმო. და არამარტო არ დაგმო, არამედ როგორც ზოგჯერ ამტკიცებენ ზოგი ახლობელთა წრეები, ფაქტურად დაიფარა და გადაეფოფრა დასაცავად და არასწორი ჩვენებაც მისცა იმ თვალსაზრისით, რომ ვითომ ზვიადმა ეს ყველაფერი მასთან შეთანხმებით გააკეთა, მოინანია და ასე შემდეგ. რთული პიროვნება იყო გამსახურდია, რთული პიროვნება იყო გარკვეული აზრით მერაბი, მაგრამ მერაბი იყო ზვარაღი კაცი, თავისუფლების იდეა შეწირული კაცი. ხო, და აი ამ ჯგუფმა
ხო მე მომიწია აქედან გამომდინარე მე მომიწია ამ პერიოდში უკვე ზვიათან დაპირისპირება მე მამის შესანიშნავი ნომერი გამოუშვით მე კი არა მთელმა რედაქციამ ვიმუშავეთ რომ კონსტანტინე გამსახურდიას საიუბილეო თარიღი ღირსეულად აღგვენიშნა გავაკეთეთ ეს ჟურნალი მე რა საკვირველია მაშინ ნორმალური ურთიერთობა მქონდა ზვიათთან და წინადადებითაც მიუმართე მას რომ მამაშა ის არქივიდან რამე მასალა თუ გაქვს მომიტანე და დავბეჭდავ ვერ დაბეჭდავ მითხრა მაქს როგორ არა მაქვს მასალა მაგრამ არ დაგაბეჭდინებენო კაცო მომიტანე შენ ვნახოთ დამაბეჭდინებენ თუ არა მეთქ მომიტანე მართლაც შესანიშნავი მასალა ერთ-ერთი მასალა იყო ღია წერილი საქართველოს მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის კონსტანტინე გამსახურდიას სადაც სხვადასხვაგვარად ასეთი ფრაზა ჰქონდა ვინ არ იცის რომ ეროვნება ნებაყოფლობის ამბავია თორემ ზოგი ჩვენგანი თუ წარმომავლობის მიხედვით ვიმშელებ შეიძლება არაბი აღმოჩნდეს შეიძლება ესკიმოსი ახლა არაბობა 4 საუკუნე იყო ჩვენში და შეიძლება მართლაც ჩვენი რომელიღაც წინაპარი არაბი ყოფილიყო არა ესკიმოსი ირონიისათვის ეხმარა იმიტომ რომ სისხლის მიერი ნათესავის ძიებამ და გაკულტებამ შეიძლება კაცი ყინულეთში მიიყვანოს ახლა ეს ფრაზა სარისკო ფრაზაა ძალიან ნებაყოფლობის ამბავი მე ვერი ამაზე მომიწია წერილის დაწერა გამოუქვეყნეთ ესაც გამოუქვეყნეთ მაგრამ უკვე ამ დროიდან ერთგვარული გაუცხოება დაიწყო მან მომიტანა რედაქციაში მოიტანა ბედი ქართლისას რამდენიმე ტომი და მერე უკარო წაიღო ეს ჩვენ თავბეჭდეთ მამის ეს წერილები და ძალიან საინტერესო წერილები მაგრამ ნუ რახან ახლა გულახტილის საუბარია და თქვენ გულახტილი საუბარი მოსმენა უნდა არა მარტო თქვენ არამედ ვინც ამას მოინდომებს უნდა ვთქვა რომ ამ დროს სამწუხაროდ მოხდა რაღაცნაირი გავლენების გადანაწილება მე თვითონ ზვიათან როდესაც თქვა დაბადების დროს ვიყავი იქ მისი და თამრიკოსთან ერთად გავიცანი მისი მამით და მაგრამ დედით სხვა იყო ვაშაძის ხალი ყავდა პირველი მეუღლედ კონსტანტინე გამსახურდიას და მისი ქალიშვილი უფროსი ვიდრე თამრიკო და ზვიადი იყვნენ ის იყო უფროსი და ოჯახში ასეც იყო მიღებული ქალბატონი მირანდა კარგად იღებდა ამ მის გერს კარგი ურთიერთობა ჰქონდა დიდებული ქალი იყო მირანდა ფალავანდიშვილი ხო და ამ დროს უკვე მეუღლე არჩვაძის ქალი ყავს გამსახურდიას და გამსახურდიამ თხოვს რომ მის ჟურნალში მისი ეს მეორე მეუღლე როდესაც კონსტანტინე გარდაიცვალა პირველი მეუღლე ყავდა ზვიაც პირველი მეუღლე ასე რომ ამ არჩვაძის ქალს კონსტანტინე არიცნობდა მას ზვიადმა შედარებით გვიან გაიცნო მაგრამ ფაქტია რომ ამის შემდეგ რაღაცნაირი დიდი გავლენა უკვე ორი ბიჭი ეყოლა ამ არჩვაძის ქალთან და ზვიადი მეუბნება რომ ძალიან გთხოვ რომ ჟურნალშიო ამ მამაჩემისადმი მიზღული ჟურნალში დაბეჭდო ფოტო ამ ჩემი მეუღლის და ბიჭებისო ახლა ამ დროს ზვიას უკვე წამოსწრებული შვილი ყავს კოკოს სახით კოკო არის პირველი ცოლიდან მე ვუთხარი ზვიად მე რო ობიექტური რედაქტორი მე კი არა ყველა ობიექტური რედაქტორი თუ შენ შვილიშვილებს ბეჭდავ
კოკო სურათიც უნდა დაუბეჭდო და დედამისის სურათიც მეთქი. აღრმა პაუზა დაიჭირა. კიდე რომ გავაკეთო ეს მეთქი დაუბეჭდო. შეგატყობინებო და წავიდა. ეტყობა შოლს დაელაპარაკო და მითხრა რომ ნუ არ გააკეთებო, მაგრამ უკვე ძალიან ცივი ურთიერთობა მყარდება. რატომ მეთქი შვილიშვილი იცი რა შეწყვიო? ის კონსტანტინეს შვილი არ არის. ეს იყო ისეთი თავზარი, რომ მითხრა. როგორ არ არის მეთქი ასე, ჩაიხედეთ სარგეში. შენ და ამ შენმა უფროსმა და რომელი უფრო გავხართ კონსტანტინეს? ბოხოხირო დაახურო. არის გამოკვეთილი და გამოხოხნილი ზუსტად კონსტანტინე. რაც უნდა ლაპარაკი, რომ მაგი ეჭქვეს, როგორ დააყენე მეთქი. ეხლა ეს მარტო ჩემთან კი არა აქ ინტიმურად ნათქვამი. მაგას ეს საჯაროდაც აქ ნათქვამი, რომ კონსტანტინეს სხვა უფრო ფართო წრეშიც, რომ კონსტანტინეს შვილი არ იყო უფროსი და. შენო რა არისიო, ადამიანები თანაცხოვრებით ერთმანეთს ემსგავსებიან. მომხარი როგორ არ უცი მეთქი, მაგრამ თანაცხოვრებაზე თუ მიდგა საქმე, ეს მირანდა მიიყვანა ეხლა თავის სახლში, თორე მამაშენმა, სანამ თქვენ გაგაჩენდათ, მანამდე ფაქტიურად თვალით ნანახი არ ყავდა ეს თავის უფროსი ქალიშვილი. არ ურთიერთობა მასთან. და რანაირი თანაცხოვრების გამო დამსგავსება ხდა. მოკლედ, ვიგრძენი, რომ მაშინ უკვე ჩვენი გზები გაყრილია. ამან დედაზე თქვა ვარი, ამან ამასობაში უკვე მონანიებულიც ჰქონდა. ესა, მაგრამ მონანიების გამო მე არ ვამტყუნებ და რა უფლება მაქვს მე მონანიების გამო გავამტყუნო კაცი, როდესაც მე თვითონ არ მქონია საშუალება, რომ მომენანია თუ არ მომენანია, არ დაუჭერი ვარ მე არავის და მის მდგომარეობაში როგორ მოვიქცეოდი, არავინ არ იცის. და ვერსი კი მაქვს იმის რწმენა, რომ არ მოვინანიებდი, მაგრამ ეს რწმენა და რა ცოდნა. ამიტომ მე გაკისხვა, რატომ მოინანიო, ეს მორალური უფლება ზნეობრივი ამისი არა მაქვს. ამის უფლება ჰქონდა მერაბ კოსტავას, რომელმაც არ მოინანია. მაგრამ სხვებს არ ჰქონდათ უფლება, რომ მონანიების გულისთვის მოეზულებინათ. მე მონანიების გულისათვის ვერი არ მომიზულებია. მე აი ამ სიტუაციების გამო, ასე რომ უარყო დის დობა, ის რომ ასე გამოვიდა ყოველ შემთხვევაში, რომ შეცდომები დაუშვა, ის რომ ეროვნულ მოძრაობაში განხეთქილება შეიძლება, მერე მე მივწერე პირადი წერილი ზვიაც და სადაც ყველა ჩამოუთვალე ისო და ახლა წარმოიდგინეთ, რომ ადფელი ინტელიგენციას დააბრალა კაგებიაშვილი გომა. მაშინ როდესაც მისი პადელნიკი ვინც იყო, ის თვითონ მას აბრალებდა კაგებიაშვილი გომას. კოპალიანიმა, ღია სასამართლო რო იყო ერთგვარი, სადაც ერთმანეთს აი ჭანტურია და ეს ორი ფუტა დაუპირისპირდა, იგი უთხრა, რომ შენ ნაფის კაგებიაშვილებთან ურთიერთობდიო და ეხლა მერაბის დედაზე შეგაქ ეჭვი, რომ ის თანამშრომლობდა კაგებესთან. მოკლედ, ეს ყველაფერი მე ჩამოუთვალე, მაგრამ თავს უფლება არ მივეცი, რომ საჯაროდ გამომექვეყნებია ეს პირადი წერილი. მივწერე მე, როდესაც გამოვიდა და უკვე არამარტო ჭაბუა, არამარტო დამსახურებული ხალხი, გიგა ლორთქიბერიძე და სვანი და სვანი ხილა ვითომ კაგებიაშვილობაში და რასაგურველია სარიშვილი ესენი, უკვე მეც გადმომწუდა. ოღონდ მე კაგებიას აგენტი კი არა, ცეკას აგენტად გამომაცხადა, რომ ეს კვაჭანდირაძეც არის ცეკას წარმომადგენელი და ცეკას დავალებას ასრულებს. ეს მე ვერ მოვითმინე, მივწერე ეს წერილი, სადაც ის ვამხილე ყველაფერში. მე იმან მომწერა ასევე წერილი, რასაც უკვე ჩვენი ურთიერთობის საბოლოო გაწყვეტა მოყვა და ამის შემდეგ
მე დამასახელეს საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატად. დამასახელა პარტია, მე ჩემი თავი არ წარმოდგენია და უნდა მოგახსენოთ, რომ დიდი წინააღმდეგობა გაუწია მე. არ მიმაჩნდა, რომ ჩემზე დამსახურებული ხალხია თუ მანამდე. არა, დამსახურებული ერთია, მაგრამ ისინი თანახმათი თონ არ იქნებიან, ოღონდ რა მოტივით არ იქნებიან, შიშის რა გამო. ხოლო შენ მიგვაჩინხარ, ну ам партис мит ицодеро да переспребули вегави им кацат რომელსაც შეგილია რაღაცნაირად გაჭრა დემო იმ დროს უკვე ტელევიზია ხელში ხონდა ჩაგდებული გამსახურდიას და მართალ სიტყვას არ აჯაჯანებდნენ და პრეზიდენტობის კანდიდატს კი ქონდა ტრიბუნა და ამიტომ ამის გამოყენება არის საჭირო თქვენ ამ დროს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრი არ ხართ? არ ვარ, მე არც ერთი პარტიის წევრი არ ვიყავი, მაგრამ ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ წარმოადგინა, ხო, და მარტო ესენი არიყვნენ კაცო თხოვნელები. რა საგვარელია ჩემი საძმო სანათესო და ოჯახი, ეს ქალი დაიზაფრა. ნანაგვარა ცხელია. ქალიშვილები ყველანი დაიზაფრნ, არა мама. ეს კატეგორიულად მიყენებდა, რომ არ დათანხმდე ამას. არ ხნა. ეს ამბა ვიცოდა რა, ერთგვარი ხასიათი თვითონ განსახურდიაში და მისი გარემოსვისა. მე მაინც არ ველოდი ახლა რა მოხდა. ამის შემდეგ ქართველი მწერლები, კონკრეტულად ჯანსუღ ჭარკმიანი, აი საჯარო სხდომა იყო ერთი ორასკაციანი, როდესაც ეს წინა საარჩევნო სიტუაცია, ხო და შაკიაშვილი მასახელებს მე რაღაც პატარა კრებაზე, რასაც მხარს უჭერს აუდიტორია და მე ესე ეგევე წინადადება, როდესაც გამეორეს და მე ვარი ვთქვი, ჯანსუღ ჭარკვიანი დგება და მეუბნება თამას, დაგიჩოქო? შენ არ გინდა, მაგრამ ეს გვინდა ჩვენ. ინტელიგენციას გვინდა. ვინც უპირისპირდებით გამსახურდიას, იმ ხალხს გვინდა, რომ შენ მოიპოვო უფლება ტელევიზიით გამოსვლისა. ვეღარ აღუდექი წინ. ახლა ამ შემოტევას, იმიტომ რომ აქ უკვე ჩამიტვლიდნენ მაპატიეთ და დედლობაში ერთგვარად. და დავთანხმდი. დავთანხმდი და ჩემი ვარაუდი გამართა, მაგრამ გამართა უკიდურესად. ის ხალხი, განსაკუთრებით ის მანდილოსნები, რომლებიც ჩემი თაყვანის წევრები იყვნენ გუშინ და ჩემთან ლექციებზე ვიზრდებით და ვიწურთნებითო, ის ხალხი მტრად გადამეკიდა, რახან განსახურდიას წინააღმდეგ გამოვდიოდი. და უკვე იკადრეს ისიც, რომ ქართული ენის მტრად გამომაცხადეს. ქართული ენის მსახური კაცი. მე არ ვამბობ, რომ ქართული ენის გამგებელ, ქართული ენისათვის იგივე ვარას ჭაბუარი და დიდი მესიტყვები. მე ამ დიდი მესიტყვების მსახური ვარ. მსახური. და ეს მსახური კაცი გამომაცხადეს მავნებლად ქართული ენის მტრად. მოკლედ არა ობიექტურად მიმდინარეობდა რასაკვირველია ეს პროცესი და მოკლედ ახიდან წამოვიდა ეს მეორე ნაკადი ჩემი საქმიანობისა, პოლიტიკური ნაკადი. უკვე მე ანტი გამსახურდიას აზრისა და ქმედების გამტარებელ პიროვნებად ვიქნები და რაღა არ მომიგონეს. მათ შორის გარდაშალებულზე არ უნდა თქვა ცუდი, მაგრამ ერთმა სულგაყიდულმა ლიტერატორად რო ითვლება, იმან გამსახურდიას უკვე არაშულზე იყო ლაპარაკი, არამედ დიდი გამსახურდიას, კონსტანტინე გამსახურდიას სომეხი უწოდაო. ესეთი
საჯარო განცხადებას გააკეთა, რასაც მე საკადრისად უპასუხე, რასაგვირველია, ამ მართლაც სულ გაყიდული კაცის მიმართ, მაინც მისი სახელის ხსენება არ მინდა ამ ჩვენ გადაცემაში. ჯერ ერთი რა საგინებელია, თუ კაცი სომხური წარმომავლობის არის, მაგრამ ეს მე კი არა ვარაუდი გამოთქვა, ამგვარი სწორედაც გამსახურდიას მომხრებთა თავგადახმულმა მომხრემ სოსო სიგუამ. ეს მან დაწერა ოფიციალურად, რომ შეიძლება შორებული, შეიძლება სხვადასხვა კატეგორიულად ის არ ამტკიცებდა, შეიძლება გამსახურდიას შორეული წინააღმდეგ წინაპარი აღმოჩნდესო ქართლელი გამსახურდაშვილები და ერთ-ერთ გამსახურდაშვილს ტერტერ გამსახურდაშვილზე მიუთითებდა. ოღონდ იქ არ არის პირდაპირ ნათქვამი, რომ ეს სომეხია და რაღაც, არა, სახელი თვითონ ტერტერაშვილი უბიძგებდა, ეტყობა ზოგს, ეს რასაგვირველია უარყო, ზვიადმა რასაგვირველია ეს ვარაუდი, სიგუას ეს ვარაუდი, მოკლედ აღარ სიგუას უმტკიცებია და აღარც არავის, მაგრამ ნათქვამი სიგუასია, რომ ტერტერაშვილი გამსახურდა, ტერტერაშვილი შეიძლებოდა ყოფილიყო გამსახურდა ტერტერაშვილი. ესე იგი, ტერტერაშვილი თუ არის წინაპარი, ეს ავტომატურად ამ თახსირმა ძალებმა დაუკავშირეს ტერტეროვს, ანუ სომეხი გვარის წარმომავლობას. ეს არ არის სწორი. ტერტერაშვილი სომხეშვილიც რო არსებობს და ებრალიძე რო არსებობს, ეს განა იმას ნიშნავს, რომ ებრაელი ყავდა მანდა მაინც წინაპარი და სომეხი ყავდა. ტერტერაშვილი ტერტერა სომხურად მღვდელი არის, მღვდელიშვილი, მღვდელიაშვილი პოეტირო ერთი ზვიადისტი იმის გვარი მღვდელიაშვილია, ასევე შეიძლებოდა წარმატებულად ტერტერაშვილი ყოფილიყო. არავინ არ ამტკიცებდა კონსტანტინეს სომხობას, მაგრამ ერთხელ, როდესაც ამ გამსახურდიამ უკვე გროზონში გადახვეწილმა ჩეჩნებთან ერთად თათბირი გამართა, აი მაშინ ძალიან გავცხარდი. მისმა ერთ-ერთმა რუპორმა მარჯანიშვილმა ისიც გამოაცხადა, რომ საქართველო გაეროში ამ სახით არ უნდა მიეღოთო. თუ მიიღეს, მან ჩათვალა, რომ თბილისი მიიღეს, თბილისი მიიღეს გაეროში, მაშინ უნდა სამეგრელო ცალკე მიიღონ, კახეთი ცალკე მიიღონ, ქართლი მოკლედ დაანაწილეს, რომ გაეროს წევრები გახდნენ, რომ ეგ გვინდა კიდე ჩვენ. და ამას წერს მარჯანიშვილი და უსმენს და უყურებს ამას გამსახურდია და ამაზე ძალიან გავცხარდი და ეკრანზე გამოვედი და მწვავე გამოსვლა მქონდა რასაგვირველია. მაშინ ერთგვარად წონასწორობა დაკარგული კაცის, მაგრამ ახლა როგორი მოსასმენია, რომ შენი სისხლი და ხორცი მარჯანიშვილი ამბობს ამას, რომ გაეროში უნდა მიიღონ სვანეთი, სამეგრელო, კახეთი საშინელება იყო. და მაშინ ვთქვი მე, რომ ადრეც ხო აქციებს აკეთებდნენ ესენი, რომ ბაგრატიონთა სისხლი გადაიღალაო. ამას ოფიციალურად აცხადებენ, პატრიარქის სურათები გადახაზული იყო და ასე შემდეგ. ბაგრატიონთა სისხლი გადაიღალა და ეტყობა ეს ბაგრატიონთა სისხლის გაკეთილშობილება მოინდომეს ტერტერაშვილების სისხლით მეთქი. ესე თქვი. ახლა ეს იმ კონტექსში თქვა, რომ რასაგვირველია, შეიძლებოდა კაცზე ფიქრა, რომ ტერტერაშვილები მე ვიზიარებს სიგუას აზრ. მაგრამ ეს სიტყვის მასალად არის და ტერტერაშვილები კაი ქართული გვარია და ტერტერაშვილები მიიჩნევენ თავს ქართველებად, არავიზე ნაკლებ ქართველებად არ მიიჩნევენ. ეს საერთოდ ასეთი ჩაკერკიტება, შენი პაპის პაპა იყო თუ არა ქართველი, ვინ იცის, ვინ ვისე, და ამის არგუმენტად მომყავს თვითონ კონსტანტინეს სიტყვები. ვინ არ იცის რო ნებაყოფლობის ამბავია,
ეროვნება, თორე ჩვენ იქნებ ყველანი ზოგი არაბი ვიყოთ, ზოგი ესკიმოსი. აი ეს არის გზა ერთგვარი პოლიტიკური ამის შემდეგ, როდესაც გამსახურდიას ხელისუფლება დაემხო, ამის შემდეგ პირველი მინისტრების ნუსხაში მე ვერ მოხდი, მე ასევე დეპუტატის არ გახდით მაშინ. ვიღავი მხოლოდ აი ის რას ვიღავი და რაც ჩამოვთვალე ახამდე. სხვა შორის ახლა უნდა აღნიშნო, რომ ერთი დადებითი თვისება ჩემი წინაპარი მინისტრებისა, როდესაც გამსახურდია პრეზიდენტი გახდა, მე შეეძლოთ არა ამ მიზეზის გამო, რეალურად ეს იქნებოდა მიზეზი და ასეც აღიქვამდა საზოგადოება, მაგრამ იმის გამო, რომ ჟურნალის გამოშვებას ვაგვიანებდი, შეეძლო ელემენტარულად პირველი განათლების მინისტრ ლია ანდღულაძე იყო ასეთი ქალბატონი, ელემენტარულად გავეთავისუფლებიე სამსახურიდან. არ იკადრა ეს ამბავი. იმან მაინც ჩათვალა ზვიადისტმა მინისტრმა, მაინც ჩათვალა, რომ ის ჟურნალი საჭირო საქმეს აკეთებდა და რასაგურველია, ჩემ წინააღმდეგ მას არ მოიცალა თუ ვერ მოიცალა, ვერ ვიტყვი, შეეძლო, გასაგურველია. მეორე დღესვე, როგორც კი დანიშნეს და ეწერა, მაგრამ ჭკვიანი ქალი აღმოჩნდა და ეს არ გააკეთა. შემდეგი მინისტრი თუ არ ვცდები იყო ჯაველიძე ელიზბარი. ახლა ელიზბარი ჩემი მეგობარი იყო და მიმაჩნია, რომ ახლაც არის, ძალიან ვახლოვდით, ერთად ვამუშავებდით მისი რედაქტორობის დროს ლიტერატურულ გაზეთში და ასე შემდეგ. ნუ ელიზბარი რომ ამას არიზამდა, მე ვიცოდი, რომ ჟურნალის გამო. მაგრამ ელიზბარი წუხდა იმას, რომ მე და გამსახურდი ასე, რომ იტყვიან, დაუპირისპირდით სამყაროს სასიცოცხლო, როგორც იტყვიან ერთმანეთს. არც ელიზბარს არ უკადრია ჩემთვის. მაგრამ შემდეგ მოხდა ცვლილება და გამსახურდიასთან ერთად მისი მთავრობა, როდესაც გაიხიზნა ზოგი, დარჩა და ასე შემდეგ, მოხდა არჩევნები და პირველ მინისტრად, ამაში ჩემი ერთგვარი დამსახურებაც არის, იმიტომ რომ ყველანაირად ღირსი იყო, ქალბატონი გუჩა კვარაცხელია დაინიშნა მინისტრად. მერე შევარდნაძე რო ჩამოვიდა, მე დამიახლოვა შევარდნაძემ. სახელმწიფო საბჭოს წევრიც ვიყავი და ზოგჯერ იშვიათად ზოგიერთ რამეს მეკითხებოდა ხოლმე. მაშინ მე განათლების ისევ ჯოჯოხეთურ პერიოდში მუშაობდა გუჩა, იმიტომ რომ აქ არის გამოსვლები სამეგრელოში, შვილები დაუწყევლეს, ხუთი შვილის დედა არის გუჩა და მოკლედ აუტანელი პირობები შეიქმნა და ბატონი ედვარდი მეუნება, რომ ქალი ცოდოა ამ თანამდებობაზეო. მე ვუთხარი, თუ ვინმე ართმევს თავს, ისიც ართმევს და მოკლედ ბევრი რა გავაგრძელოთ. გუჩა აღარ წამოაყენეს და წამოაყენეს კოტე გაბაშვილი, რომელიც ასევე ჩემი უახლოესი მეგობარი იყო. ნუ კოტემ დაიწყო მუშაობა, მაგრამ არ გაულია 5-6 თვეს, რომ ქალაქის მერის საკითხი დადგა. ამაშობაში გაბაშვილმა შევარდნაძეს თან ძალიან ბევრი და ბევრად უფრო ახლობელი ურთიერთობა გამოავლინა და შევარდნაძემ ქალაქის მერად დანიშნა პირდაპირ კოტე, დარჩა მინისტრის ადგილი და აქ მე უკვე აღარ ვიცი და უკვე მონაყოლი ვიცი კოტესგანაც და სხვათაგანაც, თვითონ შევარდნაძეს მერეზე. მე თბილისში არ ვიყავი, ბაკურიანში. ბაკურიანში სოსოცის გარეშულმა ჩვენმა საერთო მეგობარმა დამირეკა მითხრა, რომ წამოშვილდი და პირდაპირ მიაჭერი განათლების სამინისტროში. რა ხდება მეთქი, რა თუ უნდა მივიდე განათლების სამინისტროში?
მიდი რამე კოტეს თავს რამე ფარცაგი ხო არ არის მეთქი ბაკურიაში ვარ და ეს ამბები არ ვიცი აქ რა ხდა ფარცაგი შენ თავს არის მეთქი რა მეც ვერაფერს ვერ გეტყვი და გამიტიშა წამოვედი ახლა და მართლაც ჩემი გაკუცული ხურცუკით შევედი პირდაპირ კოტეს კაბინეტში კოტე არის ა კაბინეტში თამაზ ნატეშვილი ის და მისი მოადგილე და სად არის შენი მინისტრი მეთქი ჩემი მინისტრი თუ არ შევი უკვე თქვენ უნდა იყოთო მეუნება თამაზ ნატეშვილი კოტე მე რა დანიშნეს და დილის ხდომაზეო დღესო პრეზიდენტმა პრეზიდენტი მეგონი არის კომაშერ იყო სახელმწიფოს მეტაურმა თქვენ წამოგაყენეთ მინისტრად და მართლაც და მომნახეს და მითხრეს რომ მინისტრად დავამტკიცეს ერთხმად მეთქი ვერ ვიტყვი იმიტომ რომ მეორე არჩევნებზე ერთი წლის თავზე მოხდა მე ისევ წარმადგინა შევარდნაძემ და ამჯერად რო იტყვიან 4 ხმა დავაგლდა ფაქტურად ჩააგდეს ჩემი კანდიდატურა. კარგით, მანამდე მივალთ ეს სტატიაც წავიკითხე, მაგრამ ეხლა მაინტერესებს, მიხვედით სამინისტროში. რა მდგომარეობა დაგხვდათ, რა ხდება? ამ დროს ქვეყანა გარეთ დანგრეულია, როგორც გვახსოვს ყველას და სამინისტროში რა არესი მდგომარეობა იყო კიდევ განათლების სფეროში. ვარესი. მაგრამ დალხინებული მდგომარეობა განათლების სფეროში მაშინაც კი როდესაც ფერუმარილი ესხო და მაკიაჟი იკეთებდნენ მთელი სახელმწიფო და განათლების სამინისტრო მაშინ ცხადია მარტო ვერაფერს გახდებოდა ეს რომელი წელია ჯერ ეს დავაზუსტოთ რო რას გულისხმობ მინისტრი რომ ხდებით რომელ წელს ხდება 92 წლის ბოლო 93 წლის დასაწყის. ამ დროს არის უმძიმესი ვითარება. ამიტომ ახლა ჩემ მინისტრად დანიშნა ჩემო ძვირფასებო არავის არ გაახსენებოდა კვაჭანდირაძე განათლების მინისტრად თუ იმ ძველ შეხელაძის ამბავს არ გავიხსენებთ. არავის არ გაახსენებოდა ეს რო ყოფილიყო პატივის ეს რო ყოფილიყო რაღაც მოციწების გამომხატველი თანამდებობა. ეს იყო თონეში რო ფეხით კი არ ჩაკიდო კაცი, თავით რო ჩაკიდო თონეში, გახურებულ თონეში. აი ეს თანამდებობა მაშინ მინისტრის თანამდებობა მახსოვს იმ დღეს, აი პირველ დღეს რო ჩამოვედი და დამამტკიცეს მინისტრად, ჩემი კლასელი ძმაკაცები მოვიდნენ ჩემთან და დათო ხოშტარიამ ეს ჩემი კლასის მეგობარი იყო კიროვის ბაღის ქსელის გამგებელი მთლიანად ეს დათო რაღაც ზვირფასად შეფუთული მომიდა და მითხრა რა ხარ შენი ამბავი რო ვიციო ამ როლინგით და ჯინსით დაიწყებს სიარულს სამინისტროშიო იმიტომ რომ მართლა რამდენიმე ისეთ საპატიო იმაზე ნახა ჩოვლებრივ ეცესით ჩასმული და ჩოვლებრივ ეცესით მე ასე ვიცვამდი ჯინსები და როლინგი ხოდა ახლა მოგიწევსო ჩემო ძმო ხალხის კეთებას და პიჯაკის ჩაცმასო გინდა არ გინდა ეგრე მოხდებაო და მე რო მიხვიდე შენ კაი დაზმანული სამინისტროშიო ხო იტყვიან რომ მინისტროვით გამდიდრდა კაცი ხო ხედავ რით მოვიდა და ახლა რააცვიო ამიტომ მოგიტანი ახლა მე შენ პალტო და კაი პიჯაკი მაგარი პიჯაკი მოგიტანე ჩაიცვი ხვა პირველსავე დღეს ჩაიცვი ისე როგორც მინისტრე კადრება და ისე მიდი სამინისტროშიო ანუ ხოშტერეს ყოველწლის ორ საშემოდგომო გამოსვლას აყოლებდნენ მაგრამ ჭკუით პრაქტიკული ჭკუით ყველა ჯიბეში აგუშვამდა ამ პრიადოსნებს მაგარი იყო ჭკუით იყო მაგარი ხო და მართლაც გამომბრაჭეს მეორე დღეს პიჯაკში და მივედი სამინისტროში. სამინისტროში ასეთი სიტუაცია, რაღაც რეფორმა უნდა დაიწყოთ. სარეფორმო განწყობილება, იცით რაშია საქმე, პოპულარულიც არის და სახიფათოც ძალიან. რაღაც ცვლილება რომ უნდა მოხდეს ფაქტია,
მაგრამ რა ტემპით უნდა მოხდეს და როგორ უნდა მოხდეს, ეს მეორე საკითხია, მიბმული რა საგვარული ამასთან, მაგრამ აქ ძალიან მე დიდი სიფრთხილე გმართებს. იმიტომ რომ საერთოდ არის სფერო, რომელიც თავისი არსით არის კონსერვატორული. არის სფეროები, სადაც ცვლილებები, მაგალითად სოციალურ სფეროში, აუცილებელია, სასწრაფოა და მეხსეულად უნდა გაკეთდეს. არის სფეროები, სადაც ამას მომზადება სჭირდება, რომ თვითონ ამ რეფორმას არ გაუტყდეს სახელი. აი ჩემი 6 წლის შემდეგ, 6 წელი ხო დავყავი განათლების მინისტრად, ბევრი რამ ვერ გავაკეთე ერთხელ საზოგადოებას ეკრანიდანაც ბოდიში მოუხადე, რომ თქვენ ალბათ ზოგს მაინც მეტი იმედი გქონდათ, მეც გავაკეთებდი განათლების სფეროში, მაგრამ ვაგლახრომ ეს არ გამომივიდა და ამისთვის ბოდიში უნდა მოგიხადოთ, ბოდიში გიხდით ქართულ საზოგადოებას, რომ განათლებას ისე ვერ დავატყე სასიკეთო ხელი, როგორც თქვენ ამის მოლოდინი გქონდა. მაგრამ მეორე მხარე ქონდა ამას. ახლა გადამრჩენის და მხსნელის როლად არასოდეს წარმომედგინა თავი, მაგრამ ერთ-ერთ ჯარისკაცად ამ საქმეში, ვინც იმუშავა, რომ როგორღაც გადაერჩინა განათლება, მეც გახლდით. მე შეიძლება თქვა, როგორ გახდით მინისტრი, უნდა ყოფილიყავით თავში, ავანგარდში. ნაწილობრივ შეიძლება ასეც წარმოიდგინოს, მაგრამ კატეგორიულად ვებრძოდი კვაჭანტირაძის რეფორმა. არც ის მეყვარდა ჯორბენაძის რეფორმა, რომ შეარქვეს ჯანდაცვის იმას სფეროს. ის ჯორბენაძე აქტიურად რასაკვირველია მუშაობდა და დადებითადაც მუშაობდა, მაგრამ ჯორბენაძის სფერო მაინც სხვა იყო, ჩემი სფერო მაინც სხვა იყო და პირველი და შეიძლება ითქვას ერთადერთი მყვეთმი დაპირისპირება საჯაროდ შევარდნაძესთან მე ამ თემაზე მქონდა. რეფორმის თემაზე? დიახ, რეფორმის თემაზე. იმიტომ რომ ეს ამ მოხდა მთავრობის ისეთ შეკრებაზე, ეს მთავრობის ხდომა არ ყოფილა, მაგრამ რამდენიმე მინისტრი განათლებასთან დაკავშირებული და რომელიც სამინისტრო არ არის განათლებასთან დაკავშირებული, რამდენიმე მინისტრი და განათლების სფეროს მესვეურები, ხელმძღვანელები, ესე იგი რამდენიმე რექტორი, რექტორთა საბჭოს წევრი, რამდენიმე მეცნიერი იყო და სადაც ეს იყო, თუ არ ვცდები, 95 წელს და ეს ხდომა მიყავს ბატონ ედვარდს, უკვე პრეზიდენტს. მე მინისტრი ვარ, გარშემო ეს ხალხი მიზის, კულტურის მინისტრი ვალერი ასათიანი მიზის გვერდით, როინ მეტრეველი, ესენი არიან აქ და ირჩევა საკითხი პედაგოგთა კადრების მკვეთრი შემცირების შესახებ. ცხადია, მეც ვიცოდით დამსწრედებზე არანაკლებ, რომ ეს მასალებელთა კონტინგენტი, ანუ შტატები, იყო ძალიან გაბერილი. იყო შესამცირებელი ესენი. მაგრამ შემცირების გზად მე არ მიმაჩნდა მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა. ერთბაშად ამ ღონისძიების ჩატარება. მე მიმაჩნდა, რომ მე ასე ვთქვი, რომ ამ სფეროში ცხადია უნდა ვიჩქაროთ, მაგრამ უნდა დინჯად ვიჩქაროთ და ეს თქვი და თქვენ ძირშივე არასწორი პოზიცია გიკავიათ. მეუნება პრეზიდენტი, ამ დროს გაგახსენებთ უბრალოდ, რომ მეორეჯერ რო არ ამირჩიეს მინისტრად, ესე იგი 2-3 წლის წინ სანამ ეს ხდომა მოხდებოდა, შევარდნაძემ ტელევიზიით ეკრანიდან გადაცხადა, რომ მე ძალიან შეწუხებული, მეტის აღშფოთებული ვარ, რომ სახელმწიფო საბჭომ მინისტრად არ დაამტკიცა
ისეთი სახალხო მოღვაწე, ასეთი ტერმინი ხმარა, არა საზოგადო მოღვაწე, არამედ ისეთი სახალხო მოღვაწე, როგორც თამაზ ქვაჭანდირაძე. ამიტომ მე ხელახლა ვაყენებ საკითხს, რომ ხელახლა ეყაროს კენჭი ქვაჭანდირაძე. ესე იგი ფაქტურად მე ამ კაცის დანიშნული არა მარტო პირველად ვიხავი, არამედ როდესაც საბჭომ გარკვეული ძალების ზემოქმედებით ჩამაგდო, მაშინ ხელახლა კენჭი აყრევინა, ეს არ იყო კონსტიტუციის დარღვა, ამის უფლება მას ჰქონდა, ხელახლა აყრევინა კენჭი და მე მინისტრად დამამტკიცეს. ესე იგი მისი დამტკიცებული ორჯერ მინისტრს უცბად პრეზიდენტი უცხადებს, რომ თქვენ ძირშივე არასწორი პოზიცია გიკავიათ. და ამ რეფორმების თქვენ როგორ წარმოგედგინათ ეს პროცესს? მაინტერესებს სხვაობა ის რას ითხოვდნენ და თქვენ რას თავაზობდით საპასუხოდ. ისინი ითხოვდნენ მკვეთრ დაახლოებით პროცენტულად რო თქვა ლამის განახევრებას. და მე ვიცოდი რას გამოიწვევდა ეს. სხვათაშორის მე მგონია რომ შევარდაძეს მიხვდა რატომ მეკავა მე ეს პოზიცია. მე მინდოდა რომ ეს თანდათანობით ახლა ასე კი არ იყო შევარდაძე იმას როგორ დაუჭერდა მხარს რომ აგვეღო სია და გაგვენახევრებინა ესენი. რაღაც პროცედურები უნდა ჩატარებულიყო და ამ პროცედურის შედეგი უნდა ყოფილიყო ოღონდ მკვეთრი შემცირება. პრინციპულად აქ შემცირებაზე მე შემცირების წინააღმდეგი არ ვიყავი, მაგრამ მკვეთრ შემცირებას ამ ეტაპზე არ მივიჩნევდი მართებულად. ეს სოციალურად მაშინ მოგეხსენება როგორი ვითარება იყო დაძაბული ძალიან და ეხლა მასშტაბებით რო შეერთებოდნენ ამ დემონსტრანტებს და ზვიადისტების დაჯგუფებებს და მაშინ ტერორისტული აქტები ხდებოდა და საშენელი ვითარება იყო, დაიქცეოდა ქვეყანა. მე ის რაც შევარდნაძემ ჩამითვალა ღრმა შეცდომა და პრინციპულ შეცდომა, მე ის მიმაჩნია სწორედ ერთგვარ ჩემ დამსახურებად, რომ მე არ შევეპუე მაინც და ჩემი პოზიცია გავამხილე იქ. ოღონდ ახლა მაინც საინტერესოა როგორ წარიმართა ეს მოვლენები. მე იმ წუთში მოვინდომე ამავე ხალხთან საჯარო განცხადების გაკეთება, რომ გადამდგარი ვარ, უნდა გადავდგე განცხადების შემდეგ. და რო წამოდგომას ვაპირებდა ვალერი ასათიანი, რომელიც ჩემზე უკეთესად იცნობდა შევარდნაძეს და მისი ხასიათი ეცოდა, ვალერი დამქაჩა და ჩუმად მითხრა: ცალკე დაელაპარაკე. ესე იგი ვალერი მიხვდა ალბათ სწორი იყო, რომ ეხლა ასეთი დემარშით ჩემი გამოსვლა ნიშნავდა ცვლილებებს საზოგადოებრივობაშიც და ისეც, და გამაჩუმა. მაგრამ მე რომ სახლში მოვრუნდი, დავწერე განცხადება, ის და განცხადება გამოვაქვეყნე ამ წიგნშიც არის სხვათაშორის განსჯანში. ეს განცხადება არის ამგვარი შინაარსისა: „რვატვაციმულო ბატონო ედვარდ, მე თქვენგან ორგზის საგანგებო მოთხოვნით დანიშნული მინისტრი თავს მოვალედ ვრაცხ, რომ ოდნავი უნდობლობის გამოვლინებაც ჩემი საქმიანობის მიმართ ჩავთვალო იმის ნიშნად, რომ მე თანამდებობიდან გადამდგარად ჩამთვალოთ“. და იქვე დავწერე ერთი მომენტიც, რომელსაც ახლაც არ დავმალა. ის ახალგაზრდული ფრთა, მოდი ასე დავარქვათ, ჟვანია სააკაშვილის ფრთას, მე გულზე არ ვეხატებოდი. ის მუშაობდა და ამას ჩვეულებრივ არც მალავდნენ ჩემ ჩასაძირად. ამათი მუშაობის შედეგი იყო, ისინი იყვნენ ამ პოზიციაზე და ახლა მე რო გამოსულიყავი და დავპირისპირებოდი შევარდნაძეს, ნებსით უნებლიეთ,
ხდებოდი ისა დაპირისპირებოდი სააკაშვილს და ჟვანიას, მე გამოვჩნდებოდი შევარდნაძეს მოწინააღმდეგე. ამიტომ მე ესე მოიარებით მივანიშნე, რომ სამწუხაროა, რომ სამისოდ ის ძალები მუშაობენ მეთქი ამ განცხადებაში ვწერდი, რომელიც თქვენსა და თქვენ მომხრეებს შორის ნდობის გამტკიცებაზე უნდა შრომობდეს და იღწოდეს. მე ამ ძალებს სამწუხაროდ მოქალაქეთა კავშირის ამ ძალებს გულისხმობდი, მათ რისკში ვერ მოხვდები, ამიტომ გადამდგარად ჩამთვალეთ და ამ დღეიდან გადამდგარად ჩამთვალეთ მეთქი. მივიტანე ეს და დივანი ყავდა კარგი ძალიან შევარდნაძეს, უთხარი რომ თუ შეიძლება გადაეცით მე. შეიტანა, ცოტახანს დაყო, უნდა გამოვიდე და მითხრა, რომ არ წახვიდეთ, დაგიძახებთ რამდენიმე წუთში. მართლაც მიხვო კაბინეტში, წინ ეს ჩემი განცხადება დამიდო შევარდნაძე და მითხრა, რომ ჩათვალე, რომ ეს შენი განცხადება მე არ წამიგითხავსო. ახლა მოდი და დასხდეთ და იმაზე ვილაპარაკოთ, ეს ჩვენი გაბერილი შტატები მასალებელთა უმტკივნეულოდ როგორ შევამციროთ. თვითონაც ალბათ უსწორესი და უზუსტესი ნაბიჯი გადადგა. ერთი მხრივ ისე იმაზე არ დაუხევია უკან, რომ სწორი პოზიციაზე არ ვიდე კიუ. არა, ეგ არ უთქვამს, მაგრამ მითხარა, რომ ვითომ არ წამიკითხავს ეს შენი განცხადები. ესე იგი გადადგომაზე უარი მითხრა. და მოდი ეხლა ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ შევამცირეთ და ამჯერად თქვა უმტკივნეულოდ ეს უსაშველოდ გაბერილი შტატები. აი ასეთი იყო ჩემი, რო ითქვიან, მინისტრული ერთგვარი. ერთი წლის შემდეგ მე ავარიაში მოხვდი ჩილეში და ისედაც უკვე ფიზიკური მდგომარეობა აღარ მაძლევდა საშუალებას იმ ინტენსივობით მიმუშავა, რასაც მოიცხოვდა განათლების მინისტრის მდგომარეობა. ჩემ შემდეგ ექვსი მინისტრი გამოიცვალა განათლების სამინისტრომ, ყველანი მესოდებიან უპირველეს სკოლის ამ სიტყვას ვიტყვი, იმიტომ რომ ურთულეს სფეროს, უმძიმეს პორტფელს მოგიდეს ხელი. ყველა პორტფელზე მძიმე არის განათლების მინისტრის პორტფელი. ზოგმა მეტნაკლები წარმატებით, ზოგმა ზოგს გაუვარდა ეს ხელჩანთა. ახლა ამას რომ მომთხოვთ, ვინ არა მომთხოვთ, ხო, პირიქით შეიძლება ითქვას, აი ქვეყანა ლანძღავს ლომაიას. მე არ მომიბრუნდება ენა, იმიტომ რომ ვიცი რა უბედურებაში იყო ჩამული და ზოგიერთ მის ნაბიჯს საჯაროდას ვიწონებ, მაგალითად გამოცდების აი მეთოდს, რომელიც ისიც დასახვეწია, რასაკვირველია, მაგრამ აი რომელიც შპარგალკომანიას ძლევს და რომელმაც პროტექციონიზმი, საგამოცდო პროტექციონიზმი ერთგვარად შეარყია, ეს ნაბიჯი გადადგა სწორედას ლომა გადაიდგა ლომაიას დროს. ახლა ახალი მინისტრი არის და შესანიშნავად აჩვენებს ჯერჯერობით თავს და აწინაკუთ რა იქნება. ბატონო თამაზ, აი მაშინდელი განათლების პრიორიტეტებად რა წარმოედგინა აი პოლიტიკურ გუნდს? რა იყო მთავარი ამოცანა, რასაც სახავდით და როგორ? თეა, რა უნდა მოგახსენო, იცი? განათლების სფერო ძალიან სპეციფიური სფეროა და შეიძლება უცნაურადაც კი ჟღერდეს, მაგრამ ასეთი პრიორიტეტები განათლების სფეროში რაღაც ერთი მიმართულებით მხოლოდ სულა შედეგს პრინციპში არ გამოიღებს. განათლების სისტემის ერთიანი რეკონსტრუქცია, არა დანგრევა, არა ლიკვიდაცია რაღაცების, არამედ რეკონსტრუქცია, ჭკვიანური რეკონსტრუქცია არის საჭირო. ამიტომ ერთი რომელიმე სფეროზე
აქცენტის გაკეთება შეიძლება დროებით მოხდეს, მაგრამ ზოგიერთ ხოიჩით განათლების სფეროშიც არის ეს წესი, რომ რაზადაც თქვა პრეზიდენტი ან ზოგიერ მინისტრი ყურადღებას ამახვილებს, იმას მიაწყდება ხალხი და სხვა სფეროები რჩება. განათლება მაინც თავისებური სფერო არის მოღვაწეობისა, კულტურული საქმიანობისა, და ახლაც რაც ხდება განათლების სისტემაში, ის უნდა მომხდარიყო ადრეც, და რაც მოხდება, ის ახლაც ჩანასახით სისტემაში უნდა იდოს. სისტემაში უნდა იდოს შიგნაგანი განვითარების რაღაც მოდელი, სტრუქტურა, თესლი თუნდაც რაღაცა, რაც იძლევა საშუალებას, რომ დღევანდელი პრიორიტეტი ცოტა უკან დავხიოთ და მეორე წამოვწიოთ წინ. ესე იგი, მუდმივი განახლება, მუდმივი და როგორიც იცით, კომპლექსური და კომპლექტური, კომპლექსური საკითხების ერთობლიობა. აი ასე დანახვაც შეიძლებოდა განათლების რეფორმისა. კონკრეტულად სოციალური მომენტს ეფუძნება ეს. გექნება კარგი ხელფასი, მასწავლებელს ექნება კარგი ხელფასი, იქნება კარგი სკოლა, მაგრამ შეიძლება მასწავლებელს კარგი ხელფასი ქონდეს და სკოლა მაინც უხეირო იყოს. ესე იგი, ეს ერთმანეთთან არის გადაჯაჭული. ინდივიდუალური საკითხები თუ არ მოწესრიგდა, ყოფითი საკითხები თუ არ მოწესრიგდა, დიდ საკითხებს ტყულად შევეჭიდებით. ანუ ავანჭურაზე წავალთ მაშინ. მარტო განათლების სისტემა ამას ვერ მოახერხებს. ამიტომ გლობალურ საკითხის კონტექსში უნდა განიხილებოდეს განათლების რეფორმის საკითხი. ყველა თანხმდებით, არავინ არ მეგულება ისეთი განათლების სფეროში, რომ არ ფიქრობდეს იმას, რომ განათლებაში ცვლილებები არის საჭირო, მაგრამ მაინც ამ ცვლილებების ტემპზე და მასშტაბებზე არის საქმე. იმიტომ რომ ჩვენზე არანაკლები განათლების მცოდნე და განათლების ტრფიალი ხალხი იყო გასულ საუკუნეში, იმის წინა საუკუნეშიც, ჩვენშიც, რუსეთშიც, გერმანიაშიც, ამერიკაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროცესი გლობალური პროცესი არის. აი განათლების სისტემა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რუსული იყო? არის ის რუსული განათლების სისტემა, გერმანულს ეყრდნობოდა, ევროპულ განათლების სისტემას ეყრდნობოდა. აღმოსავლური განათლება დასავლურ განათლებასთან ძალიან მჭიდრო კავშირში იყო. ასე რომ ამ მასშტაბებით უნდა შევხედოთ ამ განათლების საკითხებში ცვლილებებს. ცვლილებები საჭიროა, მაგრამ უნდა მოხდეს წინ დახედული, რომ მერე უკან დახევა არ მოგვიწიოს და უარეს პოზიციაში არ აღმოჩნდეთ. ბევრი სწორედ მაგას უსაყვედურებს განათლების რეფორმის ნაბიჯებს, რომ ეს ერთი შეხედვით არის წინ გადადგმული ნაბიჯიო, მაგრამ ფაქტიურად არის უკან ხევს რამდენიმე წლითო. დათანხმება და ზუსტი გამეორება ამ თეზისისა მე არ მჭირდება, ამას ჩემაზრად არ მოგახსენებ, მაგრამ რაღაც მარცვალი სიმართლისა აქ არის. აჩქარება თუ რამეში არის დაბღუპველი, აჩქარება, სიჩქარე არა. ეს ტერმინები განასხვავებ. აჩქარება არის კარგი, ჩქარი ტემპი, სწრაფი ტემპი, დიახაც უნდა იყოს, მაგრამ აჩქარებული და წინდაუხედავი. ხშირად აჩქარება წინდაუხედაობასაც გულისხმობს და წინდაუხედაობა აჩქარებასაც გულისხმობს. ესენი ზოგიერთ თავს იყრიან ერთ წერტილში. აი ეს კი განათლებისათვის საზიანოა და ვინ იცის, იქნება უფრო საზიანოც, ვიდრე შედარებით დინჯი სიარული ამ გზაზე. ბატონო თამაზ, რა იყო ისეთი, რაც მიგაჩნდათ, რომ საჭიროა გაკეთდეს, მაგრამ ვერ მოხერხდა? აი ეს გამოცდების სისტემა მეც ასე მიმაჩნდა, რომ შესაძლებელი იყო. მაგრამ
არ დამცალდა ამის გაკეთება. და ვინც ვისაც დასცალდა, იმისთვის რაც კარგი იყო, მადლობაც ამაქ ნათქვა, მიუხედავად ისო, რომ არ პოპულარული პიროვნება იყო ძალიან. Да имискеба საკუთარი თავის გინების თოლფასად ჩაიტლებოდა საზოგადოებაში. Ну реформаторები ხშირად არ არიან პოპულარულები. ხო, არ არიან, მაგრამ არ უნდა შეუშინდე. უშეშარი კაცი კი იყო, მაგრამ უშეშრობასაც თავისი საზღვარი აქვს საზოგადოებაში. Ану გინდოდათ აი ამ საგამოცდო სისტემის შეცვლა. სისტემის შეცვლა არის. ამიტომაც ფაქტურად ეს ძალზე თვალშისაცემი იყო. აი ეს მთელი პროტექციონიზმი, ეს მთელი შპარგალკომანია და ამასთან დაკავშირებული ზოგჯერ კერა ხშირად კრიმინალური საკითხები. ახლა დახმარება შეიძლება ითქვას, რომ რა კრიმინალია ის, რომ შენი კოლეგის შვილს რაღაც გამოცდაზე ხელი წაუკარი. ახლა ისეთ ევფემიზმი მხარე, ხელი წაუკარი. იცით რას გეტყვით? კონკურსის პირობაში აი შენ ნათესავს რომ ხელი წაუკარი, ის ზუსტად იმას უდრის, რომ შენ ვიღაცას არაშენი კოლეგის შვილს ფეხი დაუდე. ანუ თამაზ, მე ძალიან მომეწონა ეს თქვენი სტატია დაუნდობლობის შესახებ, შევარდნადი შესახებ უფრო სწორად და აი ამ დაუნდობლობაზე. ეს თვალსაზრისი რომ შევარდნაძე მასაკთან ერთად დაკარგა რაღაცა საჭირო სიფხიზლე თუ ნაკლებად მობილიზებული გახდა გარემო ფაქტორების მიმართ და ამან გამოიწვია თქვათ ის რაც მოხდა მე როცა მისი ხელისუფლება რაღაცა რევოლუციური წესით წავიდა. აი ამაზე გითხარით ერთი ორი სიტყვა. დაუნდობლობა საერთოდ არ არის კარგი თვისება და კარგი ეპითეტი დაუნდობელი კაცეო ამას ჩაულებრივ იმიტომ არის რომ მე მცირე შესავალი გავაკეთე, როდესაც დაუნდობლობა დავწამე, რომ დაუნდა ბაკური დაუნდობელი არის თუ არა, ისე მე დაგხოთ და ცოლშვილს თავები დაჭირა ამზე და დაუნდობელი თუ არა ბაკური. საკუთარ ცოლშვილს რომ ადამიანი თავებს დაჭირის, დაუნდობელია ცხადია. მაგრამ რატომ გახდა დაუნდობელი? იმიტომ რომ მისი ცოლშვილის სხვისი მონა უნდა გამხდარიყო. სულიერი სიკვდილით უნდა მომხდარიყო. რელიგიაზე ხელი აეღო. პირჯვრის წერაზე ხელი აეღო. ამას ამჯობინა რომ ცოცხლები არ ყოფილიყვნენ. ფაქტიურად ეგევე მომენტი არის ხევისბერგოჩაში. რატო კლავს უსაყვარლეს ერთადერთ შვილს ხევისბერი? თემი არ უჭერს ხარს მის სიკვდილს, არ უღალატია თევსო. ყმაწვილკაცობის გადაცემა ეტაცა ყმაწვილკაცობის უნებას და ემორჩილეო და სხვა. მით უფრო უნდა დაისაჯოს. აცხადებს და საკუთარი ხელით განგმირავს ონისეს, განგმირავს იმიტომ, რომ ეცოდება. სულიერი სიკვდილისთვის ვერ იმედებს. იქ გეუნებია რომ ხალხმა და თემი ვითომ შეუნდობს, მაგრამ გულში ხო ყველას რჩებოდა ის, რომ ის სისხლი არის მის ზურგზეს, აი მას თავის მოძმეების სისხლში აქ ხელი გასვლილი. ამიტომ კლავს თავის შვილს. იქ კიდე არის საოცარი სურათი, როდესაც ეჭვის გულისათვის, აი თემა ეჭვი შეიტანა ძიძიას ქმრის ლოიალობაში, ისიც თავს მოიკლავს. ისიც რატო ამბობ, გოჩა ფაქტურად მარტო შვილი არ მოკლა, საკუთარი პიროვნებას მოკლა. ფიზიკურად იგი თავი არ მოუკლავს, მაგრამ სულიერად ის შეიშალა და ესე იგი სულიერ სიკვდილს მიეახლა. დაუნდობლობა რის მიმართ? აი ეს არის ძალიან მთავარი. მე ცოტა შეიძლება გადავაჭარბე კიდეს, როდესაც ვამბობ, რომ მიუცილებელია სახელმწიფოს მეთაური დაუნდობელი უნდა იყოს. სახელმწიფოს თავკაცი არ შეიძლება იყოს, არ იყოს დაუნდობელი. მაგრამ ერთ მომენტს მივაქცევდი ყურადღებას. მაგალითად დაუნდობელი ჩემი აზრით იყო გამსახურდიაც. მაგრამ
ვისი დანდობას იყო საჭირო, იმის მიმართა იყო დაუნდობელი და ეს კიდევ უფრო დიდი ცოდვა. თუ შევარდნაძის მოღვაწეობას რამე მწიქვს ასცხებს, მაინც ის ასცხებს, იცოდეთ, რომ ზოგჯერ დაუნდობელი იმის მიმართაც იყო, ვინც დასანდობი იყო. მაგალითად, აი ეს ამაზრზენი ფაქტი იყო რასაკვირველია, რომ თვითმფრინავის გადაცემის ბაზე ხალხი დაიღუპა, შეეწირა არაფრის თვის ზივარ თვითმფრინავში და ვიღაცას იმის გულისთვის, რომ თავის გარიდება უნდა და საპატიო მიზეზი შეიძლება ჰქონდეს ამისათვის, რომ ქვეყანას და სისტემას გაექცეს და გაერიდოს, ამის გულისათვის მე მკლავენ, კაცო, სროლას დახავენ და სხვა. რასაკვირველია, ზოგიერთი, მაგრამ იქ მღვდელი დახვრიტეს, რომელიც თითქოს იდეურად იყო შთამაგონებელი ამ ჯგუფისა. მე ჩემ აზრს მოგახსენებთ, ჩემი აზრით აქ შევარდნაძემ თუ შეეძლო ჰქონდეს არის საქმე, შევარდნაძე მასში ყოვლის შემდგო და პრეზიდენტი კი არ იყო, არამედ იყო ერთ-ერთი რგოლი საბჭოური სისტემისა, მაღალი, მნიშვნელოვანი, ძალიან საპასუხისმგებლო, მაგრამ მაინც ერთ-ერთი რგოლი, ერთ-ერთი რესპუბლიკის ხელმძღვანელი იყო. როგორც პატიაშვილისთვის არ უკითხავთ, რომ ჯარები გამოვიყენოთ თუ არა დასაშლელადო და 9 აპრილზე და ეს გამოიყენეს პატიაშვილის და უკითხავთ, ასევე შევარდნაძეს შეიძლება ვერ ეხსნა, ის მღვდელიც შეიძლება და ვერ ეხსნა, მაგრამ სადა კი შევარდნაძემ ამ მღვდელის ხსნა ეჭვმებარება. შეიძლება და იქ სხვა საკითხების დამდგარიყო, იგივე გიგის საკითხი, უნიჭიერესი მსახიობის და უზარმაზარი მონაცემების. ახლა თქვენი ფილმები ალბათ ნანახი გაქვთ, სადაც თამაშობს გეგა კობახიძეს ამბობს, ხო? ბატონო? კობახიძეს ამბობს. ხო, რაშაგურელია კობახიძე. გეგა. გეგა არა? გეგა, კი, გეგა კობახიძე. იქაც აი ხო ხედავთ, დაუნდობლობა ძალიან მათრობელა განცდა. მაგრამ მე თქვენი სტატიიდან ესეთი შთაბეჭდილება დამჩვენო, თქვენ გიწერიათ, რომ მან დაკარგა დაუნდობლობა ამ თავისი გარემოცვისადმი, რომელიც ჩაეფლო კორუფციაში. სწორად გაგიგიათ. უფრო კორუფციას თვითონაც ძალიან მკვეთრად უპირისპირდებოდა. უფრო პოლიტიკურ მოწინააღმდეგებს პოლიტიკურ საკითხებზე დათმობაში, დათმობაში. იმიტომ რომ ავანტურიზმში გადაიზარდა მერე აი ამ ახალგაზრდული ფრთისმოქმედება და ამ ავანტურიზმმა გამოიღო ის ცოცხების ეფექტი, რითაც ზოგჯერ პატიმრებს უსწორდებოდნენ. შევარდნაძე დაუნდობელი კი იყო, მაგრამ ზოგჯერ ამ დაუნდობლობასაც, მოკლედ ეს დიდი ხელოვნება არა, დიდი ხელოვნება არის. ვერც ერთი ეს ძალაუფლება ძალიან რყვნის ადამიანის პიროვნებას. ნათქვამი აქვს, თვალსები ტაციტუსს აქვს ნათქვამი, რომ არც ერთი იმპერატორი თავისმა მდგომარეობამ უკეთესი არ გახადა, ვიდრე იყო პირიქით. წარმა და გააფუჭა. ახლა ამათგან არიან ისეთი იმპერატორები, რომლებიც ღმერთებად შერაცხეს. მაგრამ ერთადერთ იმპერატორზე ამბობს ვესპასიანეზე, რომ ვესპასიანი არ გააფუჭა თანამდებობამ. დანარჩენი თვით დიდი ოქტავიანეც კი, შვილობილი და მემკვიდრე უშუალოდ იულიუს კეისრისა, ანუ ცეზარისა, ისიც კი წაახდინა ძალაუფლებამ. თუმცა აი ძალიან ჭკვიანურად მოქმედება და ბრძნულად, რომ ამდენი ხანი შეინარჩუნა, ხოლო დანარჩენები კალიგულა, ნერონი და ამაცე ხო ლაპარაკი არ არის. დაუნდობლობის
გამოცხდებოდა ეს. თქვენ ეს ფილმები გაქვთ, ალბათ ბევრი ნანახი და მასში ჩანზე. ეს ვესპასიანე ოხუჯიკასი სიმოს ფოტოჟურის. შულმა ერთხელ უსაყვედურად დიდი გადასახადები დააწესა. Და შულმა უსაყვედურა რომ შენო საპირპარეშოებიც კი დაგიბეგრავს, უმართლაც ასე გააკეთა ვესპასიანემ, რომ საზოგადოებრივი საპირპარეშოები შესვლა ფული ღირდა უკვე და ფული აქედანაც ამოიღო. და ვესპასიანემ ჩაიღო ხელი ჯიბეში, ამოიღო დინარი, ოქროს ფული არის, მიუტანა ცხვირთან შულს და უდის სუნი ამას რამეს. აქედან გამომარი მერე გამოთქმა ფულს, სუნი არ უდის. ისე ვესპასიანეს ავტორიტეტი დიდი კი არის, მაგრამ როგორც ლეჩხუმში თქვიან, ვაბეჭა. ფულს უდის სუნი თუ უდის, ფულს უდის სისხლის სუნი. აი ამ პოლიტიკურ იმაზე დავამთავრებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოგვიყავით ეს დრო და იცოცხლე.